თქვენ ვიწყებთ ინტერვიუს საქართველოს პრეზიდენტთან მიხეილ სააკაშვილთან. მოგესალმებით, მიხეილ, დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. მადლობთ. პირველი ბევრი შეკითხვა მაქვს დღეს და რა თქმა უნდა დავიწყებ თქვენთან საუბარს საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ. თქვენ ალბათ გქონდათ შესაძლებლობა დღეს მოგესმინათ პრემიერ-მინისტრისთვის. მან თქვა, რომ ისინი ისედაც აიღებდნენ სარეიტინგო კენჭისყრა, რომ არ ჩატარებულიყო საკონსტიტუციო უმრავლესობას და თქვა, რომ გქონდათ შესაძლებლობა 5-იანი მიგეხოთ, მაგრამ გაჭირვებული 3-იანი მიიღეთ. ცოტა უცნაური განცხადება. მე ვფიქრობ, ყველა კმაყოფილი იყო იმით, რომ რაღაც სახის შეთანხმება თუნდაც ასეთი ფორმით მოხდა, ან რაღაც სახის კომპრომისი. იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ვიძახოთ, რომ კომპრომისი კი ბატონო, კაპიტულაცია არა. ვერაფერსაც ისე ვერ აიღებენ და მასშორეთიც ეს არის ჩხუბის შემდეგ მუშტების მოქნევა. მთელი არსი არის ამ ყველაფრის, რომ თქვენ იცით და თელმა საზოგადოებამ იცით. მოდი ახლა თავს მოვიტყვი, რომ მთელი ეს პერიოდი ითქმებოდა ერთი და იგივე ტყუილი, რომ ჩვენ გვაქვს 100 ხმა, 100 ხმა, სუფთა კარტში მე მართლა ფილმებში მინახია, საერთოდ კარტის თამაში დურაკას კანდარფია მითამაშე ცხოვრებაში ჯოკერის, მაგრამ აი ეს რო წევე ხომე, რომ აი მე ამდენი მაქვს პოკერში თუ სეკაში არ ვიცი და ყველა დანარჩენ თუ როცა მიდიოდნენ ჩვენ დეპუტატებთან, ეუბნებოდნენ, კაცო, ჩვენ გვაქვს 100, მაგრამ შენ თუ გჭირდება ერთ-ერთ ახალგაზრდა დეპუტატის ერთ-ერთ შობელს, არ მინდა თქვა, უთხრეს, რომ არა მხოლოდ $1 მილიონ ვაძლევთ, არამედ გვაქვს 109 ხმა. მაგრამ ეს 100,000 გვჭირდება. მთელი ეს პერიოდი მიდის ზეწოლა, მიდის და ახლა ზოგიერთი გადაბალგდა, იმიტომ რომ ასე უნდოდა და ჩვენ შეგიძლიათ გითხრათ, ვინ ეუბნებოდა ამას? აი თქვენ როცა აი კონკრეტულად ამ დეპუტატის მშობელთან მივიდა 3 სხვადასხვა ადამიანი ერთი და იგივე ტექსტით. იყვნენ დეპუტატები, რომელთაც სხვა პირადი სახის ინფორმაციის მე ახლა ნამდვილად არ მინდა მე მაგრამ ეს ჭორობა ნამდვილად არ არის ჭორობა, ჩემი სტილი არ არის. მე ფაქტების სახეზე იყო ხა იმ პერიოდში, როცა თქვა თქვენს, რომ გაუფრთხილდეთ თქვენ შვილებს, არა მხოლოდ თქვენ მომავალს გაიფუჭებთ, არამედ გაიფუჭებთ თქვენი შვილების მომავალს და იმავე დაახლოებით ივან ბეღეებში დაიჭერეს სიფოტოზე იაშა შერვაშიძის შვილი. ეს არის ქედის დეპუტატი ნარკოტიკებზე და როგორც კი იაშა შერვაშიძე გადავიდა ფრაქციიდან, იმავე დღეს გამოუშვეს. ეხლა ეს ხო ფაქტია. თუ წინა დღეს არ ვიცი, მაგრამ დაახლოებით ერთი და იგივე დროს. მეორე დეპუტატს მიადგენ, თქვა ფოთის ყოფილ მერს, ლემონჯავას, თქოს რომ გარაჟების დანგრევაზე აღვძარით სისხლის სამართლის საქმე, ესეც არ გარწმულებს, რომ შეიძლება დაგიჭირო მაშინ მოდი მაშინ შენ შულზე 2 წლის წინანდ რაღაც შემთხვევაზე დავიწყებთ რაღაც. ბატონ მიხეილ, აი ამ საკითხებზე შანტაჟზე და შემდეგ მე გითხავთ კიდევ, რომ მაინტერესებს თვითონ უმცირესობაში რა ხდებოდა, თქვენ წინადღეთ გქონდათ მათთან შეხვედრა, გქონდათ განხილვები, რა განწყობები იყო? ანუ როცა შეხვედრა დიდხანს გრძელდება, როდესაც ამ შეხვედრას თქვენ ესწრებით, ბუნებრივია რომ რაღაცაზე კამათი არის, რაღაცაზე განსხვავებული მოსაზრებებია. უმცირესობაში აი ყველა ამ ჩამოთვლილ ფაქტებთან დაკავშირებით იყო გაბრაზება იმის გამო დაკავშირებით, რომ მათ აკადემიის შეურაცხყოფას ყოველდღიურად ტელევიზიით, პარლამენტში ეუბნებიან, რომ თქვენ ვინახართ საერთოდ, თქვენ უკვე დიდი ხანი გიყიდეთ, თქვენ ეს ხალხი არის შეკრეფილი. მოდი ეს ხალხი ვთქვათ, რამ შეკრიფა ერთად ნაციონალურ მოძრაობა. ნაციონალურ მოძრაობა ერთად შეკრიფა არა ფულმა, იმიტომ რომ ეს ფული ჩვენ არ აგვაქვს და რითი უნდა შევაკრიფა, არა შიშმა, იმიტომ რომ რა უნდა გავუკეთოთ ახლა ხო? შიში პირიქით არის ახლა, პირიქით აშინებენ და ვეტეხავენ. არამედ შეკრიფა იდეებმა. ეს ხალხი არის იქ, ვინც დარჩა დიდი პრაქტიკულად მთელი ბირთვი, ეს ხალხი არის იქ იდეების. როცა ხალხი ეს რომელიც არის იქ იდეებისთვის, თუნდაც ამ იდეას ეთანხმებოდი, არ ეთანხმებოდი, ახლა სხვადასხვა აზრი არსებობს საზოგადოებაში, შეიძლება დიდი ნაწილი საზოგადოების ამ იდეას არ ეთანხმებოდეს. როცა მათ ელაპარაკებთ, თქვენ საერთოდ ვინახართ და ჯიბეში მიზიხართ, მათთვის პირველი мотиваცია იყო დაემტკიცებათ, რომ ჯიბეში არ ვისაუბროს. ეს ერთი, მეორე, რაც შეეხება ამ საკონსტიტუციურებას. აგერ გუშინ რომ ეს ჩავარდნილიყო და ბოლოს ამ მთელი ბლეფობის შემდეგ, ამ მთელი ტყუილების შემდეგ უთხრეთ, ძალიან ნათლად უთხრეს ადგილზე, რაც მე ვიცოდი, რომ ეს ჩავარდება. და ნუ იყო იქ ხელების გადარეკვები, გადმორეკვები, რა ვქნათ და ბოლოს დადგენ იმას, რომ დაეფიქსირებიათ ნაციონალურ მოძრაობა ვერ გატყდა. სარეიტინგო კენჭისყრა ჩვეულებრივ ადამიანი რომ ფიქრობს, ეს რა სისულელეა ეს თამაშები, რა ხალხს მიხედეთ, პირველი რეაქცია ადამიანის ხო რა ხალხს მიხედეთ რა დროს რა არის სარეიტინგო კენჭისყრა, რა არის უბედურება, სწორედ ამაზეა დღეს საუბარი. რომ თუ ეს ჩავარდებოდა, აი გუშინ მქონდა მომზადებული, ზუსტად იგივე ცვლილება, ცოტა იქ იურიდიული რაღაც ნიუანსებით და შემქონდა იმავე საღამოს უკან. და მეუბნებოდი, რომ ეხლა ჩააგდეთ იმის გამო, რომ გაჯიუტდით, მაგრამ ჩვენ ეს უფლება არაფერში არ გვჭირდება, ხა მართლა სულელი ხო არა, რომ რაღაც ეს თავრობის დათხოვნის ინიციირება მომიხდინა ეხლა. ეხლა შემოაქვს მე უკვე და ეხლა თქვენ როგორ არ მიცეთ ამას ხმას, მაგასაც ვნახავთ. ასე რომ ეს ქონდა გამზადებული, ეს სცენარიც ქონდა ჩვენ გამზადებული, რომ ეს ჩავარდებოდა და მათ იცოდნენ, რომ ეს მათ შორის ფრაქციას თქვენ გკითხეთ, რა ვკითხეთ.
გავწერეთ სცენარები, რა მოხდება, სიტყვაზე ვარდება. თქვენ თუ ჩვენ მოვახდენთ უკვე ინიცირებას, ამაზე ყველას შევთანხმდით. და ნუ გუშინ ბოლოს უნდა პარლამენტის თავმჯდომარეს მადლობა უთხრათ, მან მოახდინა დემონსტრირება იმისია, რომ ნაციონალური მოძრაობა არა მხოლოდ არ მოკლა, არა მხოლოდ არ დაშინებულა, არა მხოლოდ არ მოსყიდულა, არამედ ქვეყანაში არსებობს ჯანსაღი ოპოზიცია, მტკიცე ოპოზიცია და თავარი მინდა გითხრათ გუშინ ერთ დღეში რა შეიცვალა ქვეყანაში, რომ პრეზიდენტს აღარ აქვს უფლება მთავრობა დაითხოვოს რა სისულელე როდის იყო მე რომ ვცდომოდა ძალიანაც რომ სურვილი მქონოდა ამ მთავრობის მოშორების ყველაზე მარტივი გზა მათი გადარჩენის დღეს ან აქედან 6 თვეში პრეზიდენტობის ვადის ამოწურვად იყო იქნებოდა მათი დათხოვნა. ამიტომ ეს შეიცვალა ერთ-ერთი მაგრამ ისინი თქვენ არ გენდობიან და მაინც ერთ-ერთი ვაღო რაც შეიცვალა არა მთელი დობაზე არ იყო მთელი ეს რიტუალი იყო დადგმული ერთი რამისთვის რაზეც რა ბოლო რამდენიმე თვე იყო ლაპარაკი რომ ნაციონალური მოძრაობა როგორც ძოლისუნარიანი ოპოზიციური ჯგუფი გამქრალი იყო საქართველოს პოლიტიკაში. აი თქვენ ამბობთ რომ ნაციონალური მოძრაობა არ გატყდა ის არის ერთიანი, სულ ამას იმეორებთ. მაგრამ მე გუშინ ეს ვნახეთ. მაგრამ ნაციონალური მოძრაობის დაახლოებით 11 წევრი გუშინ არ ესწრებოდა სხვას. და უმრავლესობის წარმომადგენლებმა თქვეს რომ ზოგიერთები საერთოდ გაამგზავრეს ქალაქიდან. გაამგზავრეს ახლა გივის გამო რომ სხდომას არ გივის არ გამაძე არის ლიტვაში და ვერ ჩამოდის იმის გამო რომ რუსები ინტერპოლთან ჯერ პრობლემებია იმ გაგებით რომ ეხლა იურიდიული პროცედურაა გასავლელი და ამ პროცედურას გაივლის თუ არა დანარჩენი თქვა 10 დეპუტატი არის სია ჩიორა თაქთაქიშვილზე თუ არის ეჭვი მე ვფიქრობ ალბათ ზედმეტია თუ კახაკან გიორგი კანდელაძეა ეჭვი მე მგონი ეს ზედმეტია ხა მითხარით გვარები და რომელზე რა ეჭვი არსებობს მასაც გეტყვი ხა საქართველოს ყველანი ინფორმაციით რამდენმა დეპუტატმა დატოვა წინა დღით ვიდრე საკონსტიტუციო ცვლილება იქნება ნაციონალური მოძრაობა მე გუშინ იქ იყო ყველა სანაციონო მოძრაობაში არ არსებობენ ეჭვმიტანილი დეპუტატები მერყევი დეპუტატები და არამერყევი დეპუტატები ყველავით მერყევი იყო ყველავით გატეხვა ის არ არის თქვენი ფრაქციის წევრი მაგრამ მარიკა ვერულაშვილზე მინდა კითხოთ ის აღარ არის უკვე ნაციონალურ მოძრაობაში არ მიცე ხო მაგრამ არც ესწრებოდა სხდომას ხო და არ მიცე მე ეს რას ნიშნავს ეს ნიშნავს რომ მათ თავის ხმებიც ვერ მოაგროვეს ხო ამიტომ თქვენ საუბრობდით რომ მასზე იყო ზეწოლა რომ მას მიეცა ხმა საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის მაგრამ მან არ მისცა მე ნამდვილად არ ვიცი რა იყო მარიკას мотиваცია ან გასვლისას და მით უმეტეს გუშინ არ მიცემს მაგრამ უბრალოდ ბოლოს რა იყო мотиваცია მაგრამ ის რა წინა ამას უწყობდა მე ძალიან კარგად ვიცი რა ზეწოლა ხორცელდებოდა ოჯახში რა ხორცელდებოდა ოჯახის წევრებზე ეს იცის ყველა ვის ამ ოჯახთან ქონია შეხება წარმოუდგენელი ზეწოლა ამოქეკო 2 5 7 წლის წინანდელი ამბების მე არ ვიცი ხა ყველაფერს აქვს საზღვარი ამიტომ მოდით ესე ვთქვათ რა ერთ-ერთი რაც შეიცვალა გუშინ თავარი იყო ის რომ დაფიქსირდა რომ საქართველოში არის ზღვარი რომლის იქიდან მთავრობას რაღაცის კეთება არ შეუძლია და ეს არის ჯანსაღი ყველა დემოკრატიისთვის დაფიქსირდა რომ ქვეყანაში არის ძოლისუნარი ოპოზიცია და ქვეყანაში ჭირდება ძლიერი ეფექტური მთავრობა და ჭირდება ასევე ძლიერი ეფექტური ოპოზიცია ეს კარგი ამბავია და ასევე დაფიქსირდა რომ ახლა უკვე ყოველგვარი ლაპარაკი იმაზე და ჩვენ დროზე გვინდოდა აქანვე მიგვიყვანა საქმე რომ უშლის ხელს მთავრობას თურმე ისე რაღაც ჰიპოთეტური უფლებამოსილი ამ კაბინეტში მჯდომი ადამიანი მე ეს რაღაცას მოვაწერ ხელს და ამით უცებ მთავრობას მოხსნიან დაიჭერენ და ასე შემდეგ არის სრული სიცრუე ამიტომ ეხლა ამ თემიდან გადავიდეთ მოდით ხნათესვაზე, ჯანდაცვაზე, საგადასახადო საკითხებზე, სოციალურ პროგრამებზე. შეკითხვა თქვენს ხანდელ გამოსვლასთან დაკავშირებით, ევრის გაღიზიანება გამოიწვია თქვენმა გამოსვლამ, განსაკუთრებით რა თქმა უნდა თქვენს მოწინააღმდეგეებში, მაგრამ თქვენს მომხრეებშიც, ბატონო მიხეილ, მაგალითად დღეს აკაკი ბობოხიძე, რომელიც არის თქვენი ესე იგი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის ერთ-ერთი ლიდერი, მან თქვა, რომ არასწორი აქცენტები დასვით თქვენ, როდესაც გამოხვედით გუშინ, რომ ნაციონალურ მოძრაობას სულაც არაფერში არ გაუმარჯვია გუშინ და არ იყოს სწორი თქვენი გამოსვლა. ეს არის თქვენი ფრაქციის წარმომადგენლის განცხადება. კაკო ჩემი ახლო მეგობარი და კაკომ პასუხა პრემიერ-მინისტრის ივანიშვილის განცხადებას. და პრემიერ-მინისტრის ივანიშვილის განცხადება გამოიყვანა ივანიშვილმა ისე რომ თითქოს თელი ეს ამბავი იყო რაღაცა კავკასიურ ცარცის სტრესში რომ პარლამენტის გადაცრევას ერთხელ ცდილობს ერთი მხარე და მეორე მხარე და ეს რა თქმა უნდა ასე არ არის და კაკო ყოველთვის ასე ლაპარაკობს და ახალც ასე ლაპარაკობს რომ ყველა ადამიანი ჩვენთან არის ხალხი რომელიც მაგალითად სიტყვაზე არასდროს არ მომართავს მე ბატონო მიშა. თქვენ გახსოვთ როგორ არის აი ასლან აბაშიძეს ვერასოდეს ვერცეთი მისი თანამებრძოლი თუ თანა პარტიელი ვერასოდეს ვერ იტყოდა ასლან აბაშიძე ასე ტერმინს ხო? იძახოდა ბატონო ასლან.
ასევე შევარნაძის დროს, ზოგიერთ ჩვენგანი იცახოდა ედვარდ შევარნაძე, რაღაც პრეზიდენტი შევარნაძე, მაგრამ ყველა დანარჩენი ბატონო ედვარდ. ჩვენი ხალხი როგორც წესი, თუ შეიძლება ახლა მე გამონაკლისვით, მეძახის მიშას ერთი არ მეძახის ბატონო მიშას და მით უმეტეს საჯაროდ როცა შემზა ლაპარაკობს ბატონო მიშა ესე ტერმინები არ მომართა. ჩვენ გვაქვს სხვა ურთიერთობები. ჩვენ გვაქვს დემოკრატიული ურთიერთობები. ეს ხალხი მე არ ჩიშით მყავს დაკავებული და არც კიდევ ერთხელ მე ფულით ეს ხალხი არის შეკრებილი იდეის გარშემო. ამიტომ ერთადერთი რაც კაკოდა თქვენ თუ ეთახმები რაც წამოს და ყველა დანაჭერს ხაზს უსვავე რომ ნუ გველაპარაკები ჩვენ თითქოს ჩვენ ვართ თქვენსავით რაღაცის გამო აქ დაკავებული. ჩვენ გვაქვს ჩვენი შეხედულებები და ეს თქვა დღეს აკაკი და ზუსტად ეგრეა. თუმცა მე არ მახსოვს როდესაც თქვენ ყავდა თქვენი მთავრობა ამ 9 წლის განმავლობაში თქვენი ფრაქციის წარმომადგენლებს ესე თქვენი გაეკრიტიკებინეთ საპარლამენტო სხდომიდან და ეთქვათ რომ აი წუხანდელი პრეზიდენტის გამოსვლა არ იყოს სწორი გამოსვლა, არ იყოს სწორი აქცენტები. რამდენიც გინდათ ახლა მე უბრალოდ არ მხოლოდ მე ახლა საჯაროდ რამდენი ვინდას ვთქვი, მაგრამ მე ხო ვიცი ჩვენი სხდომები აი ამ კაბინეტში რა ხდება ხო? ამ კაბინეტში არის ჩხუბები შეძახილები, ხელისაქნევები, მთელი ეს წლები ამ ხო ვმუშაობ მე და ვიცი. ჩვენ გვაქვს სრულიად თანასწორი ურთიერთობა. არასოდეს მე ვარ თანასწორი თანასწორთა შორის. ჩვენი ძალა ის იყო, რომ ჩვენ არასოდეს არ გვითხოვს, რომ ეს არის ერთი კაცის რაღაცა გაერთიანება. ამერიკას ჩვენი ოპონენტები უცილობდნენ, რომ სააკაშვილი გუშინაც პარლამენტში იყო სააკაშვილი. დღეს ეს ჩვენი და უბრალოდ ჩვენი მხრიდან ეს არასოდეს არ ყოფილა ერთი კაცის შოუ არ ერთი კაცის მე პარტიის მომავალზე თქვენს პოლიტიკურ გეგმებზე კითხავთ, მაგრამ მე მინდა კითხოთ აი ისევ წუხანდელ გამოსვლას თქვენ მოუწოდეთ პრემიერს რომ იხმარეთ ეს სიტყვა რომ შეწყვიტეთ ეს სიგიჟე. რას გულისხმობთ ამაში? შეგიძლიათ გაგვიმარტოთ? მე ვფიქრობ რომ მთავრობის კონცენტრაცია უნდა იყოს არა იმაზე ოპოზიცია რას ამბობს, როგორ ფორმაშია, რას აკეთებს. თავარი კონცენტრაცია მთავრობის უნდა იყოს ერთი. რომ რა არის მომავალი ჩვენი ქვეყნისთვის, რა არის მომავალი თითოეული ქართული ოჯახისთვის, რა არის მომავალი ჩვენი ბავშვებისთვის, რომელიც ახლა იზრდება, რა არის მომავალი იმ ადამიანებისთვის, ვინც უკვე პენსიაზეა და უნდა რომ ცხოვრების დარჩენილი ნაწილი ღირსეულად გაატაროს. ამაზე უნდა იყოს. ამიტომ დღეს შემდგომი ნაბიჯები, რომელიც შემოდის ახლა პარლამენტში და უყურებთ რასაც რამდენიმე საკითხზე ვლაპარაკობთ. ერთი საერთო სასამართლოების კანონი, რომლითაც პრაქტიკულად იუსტიციის საბჭოს შემადგენლობა უნდა შეიცვალოს, ესე იგი რეალურად აღმასრულებელი ხელისუფლება უნდა წაიღოს ის გარანტიები, რომელიც ალბათ თუ კარგად, მაგრამ საკანონმდებლო დონეზე ჩემი მთავრობის დროს და პარლამენტის უმრავლესობის დროს მიეცა სასამართლო ხელისუფლებას, ეს არ არის სწორი. მეორე, ევროპის ლიდერებთან ასეთი ტონით საუბარი. ხა ევროპის სასამართლოზე კითხავთ ბარემ, ახლა თქვენი განცხადება იყო, თქვენ ვეტოს დაადებდით, ძალაში რჩება ეს თქვენი განცხადება. მეორე რაც შეეხება ევროპელებთან ტოს. ახლა შეიძლება ცალკეული ევროპელი არ მოგეწონოს ვიღაცას უთხრა რომ ეს რა ქენი და რატო ეს ჩვეულებრივია ევროპასთან დისკუსია, ხა თანასწორთა გაერთიანება ის ხო არ არის მართლა დირექტორთა საბჭო ჩვენ, მაგრამ ეს არის ის ოჯახი საერთოდ ჩვენ მივისწრებთ, როცა ხელაღებით იძახით, რომ თქვენ საერთოდ ვინ ახართ და ლანძღვი და იმით ელაპარაკებთ ყველაზე ძირითად ლიდერებს ევროპაში. დღეს როცა აგერ ყურის ძირში კი არა, შიგნით არის შემოსული ეს რუსეთის საოკუპაციო მანქანა, როცა ამ ხალხმა გადაგვარჩინა ჩვენი ხალხის გამბედაობას და 2008 წელს, როცა ეს ლიდერები დადგენ აქ ამ მოედანზე, მე ვფიქრობ მინიმუმ არის ძალიან გაუთვლელი ნაბიჯი. ამიტომ ეს მაწუხებს. ამიტომ მე ამს რა იყო მიუღებელი პრემიერის წერილში, რომელიც მან მისწერა ევროპელებს? აი კონკრეტულად თუ მეტყვით რა იყო მისაღები, მაშინ რატომ იცით ამ დღეებში სატელევიზიო არქივი ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის ამოწიეს ზუსტად თქვენი განცხადებების შვიმერზე და მეტი ვერაფერი იყო ერთი შემთხვევა, როცა შვიმერი ევროპის საბჭოს გენერალური მდივანი მართალია. მე მახსოვს, როდესაც თქვენ გაეროს წარმომადგენლებს აკრიტიკებდით, რომლებიც კონფლიქტის ზონაში. ასევე ვანო მერაბიშვილის ინტერვიუ მახსენდება, მან კომერსანტს მისცა ინტერვიუ და ჟურნალისტი უსვამ შეკითხვას თქვენ ევროპელების რეკომენდაციებს, ევროპელების რჩევებს რამდენად ხშირად ითვალისწინებთ და მისი პასუხი იყო, რომ თითქმის არასდროს. იყო ასეთი ფაქტები, ბატონო მიხეილ, ანუ თქვენს ბიოგრაფიაში და კარიერაში, როდესაც ევროპელებს აკრიტიკებდით და ახლა არის საუბარი იმაზე, რომ პრემიერმა მისწერა წერილი და ამაზე ძალიან დიდი ამბავი ატყდა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. ჯერ ერთი შვიმერის ისტორია იყო, ძალიან კონკრეტული ისტორია. ჯერ ვიყავით სულ დასაწყისში ჩვენი 2004 წლის ასლანაბაშიძის ბოლო დღეები იყო. საქართველოს ის წდებოდა საკითხი, ახალი საზღვარი გავიდოდა თუ არა ჩოლოქზე.
ამ სიტუაციაში ევროპის საბჭოს გენერალური მდივანი ჩამოვიდა და რაღაცნაირად ესეთ თან მის თვალწინ რეალურად დაალბიეს დემონსტრაცია და მისი რეაქცია ამაზე იყო ძალიან ცუდი და ნუ ის კაცი გავაკრიტიკე შეიძლება ისი არ უნდა გამაკრიტიკებო როგორც მაგრამ იყო საგანგებო სიტუაცია და დღეს რა ესეთი საგანგებო სიტუაცია მე ვკითხო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხი წყდებოდა და მე ამის შემდეგ მათ დაიწყეს ბოდიშების მოხდა სხვა ჩვენს ევროპის საბჭო თქვენს რომ კარგად ვერ გაიგეს შვიმერის პოზიცია ის შვიმერის შემდეგ გადადგა ამის შემდეგ და იმის შემდეგ ის კაცი სად არის საერთოდ არავის არ გაუგია ერთია როცა ცალკე აღებულ ადამიანზე გადამწყვეტ მომენტში როცა არასდროს იქნება გამოთქვა შენ გულისხმობას და მეორეა თელ ევროპის პოლიტიკურ პროცესს რომ ეუბნები რომ თქვენ საერთოდ ვინ ახართ ვის დაკარგვი ხართ როგორ გველაპარაკებთ უგზავნი ფაქტობრივ უზუსტებებით კი არა პირდაპირ ტყუილებით ახსავსე წერილს ფაქტობრივ და ამაზე როცა ლაპარაკობ ახლა მე ვანო მერაბიშვილის ციტატა მოგიყვანეთ ხო და რაც შეეხება ვითვალისწინებთ თუ ევროპელებს შეეცი იყო საკითხები სადაც ვითვალისწინებთ იყო საკითხი ვაგად სადაც არ ვითვალისწინებთ მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ჩვენი მიმდინარეობა იყო ევროპისკენ მაგალითად ვენეციის კომისიის დასკვნით ჩვენ კონსტიტუციაზე 99% იქნა გათვალისწინებული ერთ-ერთ ნაწილში სადაც ჩვენ მქონდა მათთან კამათი მაშინ როცა კონსტიტუციაზე იყო რომ პრეზიდენტის უფლებამოსილება საბოლოოდ მოკალითო გეუბნებოდა, რაზეც ჩვენ ვეუბნებოთ, რომ თლათე კარგი იდეა არ არის და სხვა შორის ეხლაც მიმაჩნია, იმიტომ აქ საუბარია ოქტომბრის შემდგომ პრეზიდენტებაზე, იმიტომ რომ ჩვენი უსაფრთხოების გამოწვევის პირობებში, როცა შეიძლება კოალიციური მთავრობები იყოს, სხვადასხვა კონფიგურაცია იყოს, არ შეიძლება რომ უსაფრთხოების სისტემაში პრეზიდენტს როლი არ ქონდეს. ერთ-ერთი განსხვავება, მაგრამ დანარჩენ ყველა საკითხზე სასამართლოში მაშინ რა ნაწილში უნდა მოხდეს ბატონ მიხეილ რეფორმირება. თქვენ იცით რომ საზოგადოებაში ამ წლების განმავლობაში მუდმივად ისმოდა კრიტიკა სასამართლოს მიმართ, ხო? ცნობილი ფაქტია რომ პროკურატურის ყველა, ასე ვთქვათ, მოთხოვნა სასამართლო ამ წლების განმავლობაში სრულად აკმაყოფილებდა. შეიცვალა პოლიტიკური სიტუაცია, ახლა სასამართლო არ აკმაყოფილებს პროკურატურის ყველა მოთხოვნას. ანუ პოლიტიკური სიტუაცია ფაქტია, რაღაცნაირად გავლენას ახდენს სასამართლოზე. ის რომ სასამართლოში რეფორმა არის გასატარებელი, ამას ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს დღეს საქართველოში და თუ ვენეციის კომისიის დასკვნას არ გაითვალისწინებს რაღაც ეპიზოდებში ახალი მთავრობა, აქვს მას ამის უფლება თუ არა აქვს? ერთი რაღაცა უნდა ნათლად ითქვას. სასამართლო ხელისუფლებას 2004 წლის შემდეგაც ჰქონდა სერიოზული პრობლემები, მაგრამ ერთი რაღაცა შეიცვალა შევარდნაირი დროიდან მიმართებაში რადიკალურად. სასამართლოში აღარ იღებდნენ ქთამს და ეხლა გვიყურებთ ჩვენ ხალხი და მათ ეციციან, მათ იციან კარგად რომ სასამართლოში აღარ იღებენ ქთამს. სადაც 2010-დან ჯერ პირველი ის იყო რომ იუსტიციის როგორ იყო შევარდნაირი ზუსტ მე თვითონ ვიყავი სასამართლო რეფორმის ნაწილი მახსოვს ეს კარგად შევარდნაირი ორ კვირაში ერთხელ ატარებდა იუსტიციის საბჭოს ხმოვანს იყო თვითონ თავმჯდომარე და სულ ცდილობდა რომ გაეკონტროლებია სულ ფულზე ხელდება ერთხელ არ ჩამიტარებია იუსტიციის საბჭოს ხმოვანს მაშინ როცა პრეზიდენტს ეს უფლებები ჰქონდა სადღაც 2008-ში 9-ში საერთოდ ეს უფლებამოსილება მოვიშორეთ საერთოდ გამოვიყვანეთ აღმასრულებელი ხელისუფლებას აღარ ჰქონდა უმრავლესობა იუსტიციის საბჭოში მოვიყვანეთ თავისთავად იმიტომ რომ დაემატა მოსამართლეები გამოცდები ჩააბარა ბევრი ახალგაზრდა მოსამართლე კარგად მომზადებული მივეცეთ ძალიან მაღალი ხელფასები და მივეცეთ სრული ინსტიტუციური გარანტიები დამოუკიდებლად ინსტიტუციური გარანტია რას ნიშნავს ეს ნიშნავს იმას რომ სიტყვაზე იუსტიციის სამინისტრო ვერსად ვერ დარეკავს და მას არ აქვს მექანიზმი იურიდიული რომ მოსამართლე მოხსნას და მე ყოველთვის შეუბრუნებოდი სხვა შორის ზურადიშვილსაც და ეს ასე იყო რომ ჯერჯერობით რაღაც ნაწილი ამ მოსამართლეების მე ვეუბნებოდი რომ ხადს გიწევთ თქვენ იმიტომ რომ ერთი წიაღიდან ხართ წამოსული რაღაცა ერთმანეთს იცნობთ ერთი დაახლოებით ერთი თაობის ხალხი 99% იყო არა ეს სხვადასხვა რაღაცა ხდება ჯერ გამომართლებელი განაჩენების რაოდენობა ეხლა ნახეთ სტატისტიკა კამასიად კოდეკობაშმა გამოვხარა და მე ვფიქრობ სწორი სტატისტიკა 2010 წლის შემდეგ გამომართლებელი განაჩენების რაოდენობა კვეთრად გაიზარდა და ეს ტენდენცია იყო ყოველ წელიწადს სასამართლოს რომელიც იყო 7%-ზე ბოლო გამოკითხვებით არის 60%-ზე მეტი ეს მაღალი პროცენტია ძალიან ნებისმიერ ქვეყნისთვის ეს ფაქტები. საუბარი არის იმაზე რომ ყველა მიცის რომ სასამართლო არ იღებს ქთამს ერთი და ყველა მიცის რომ ბოლო წლებში დაიწყეს მას განთავისუფლება. მე ვეუბნებოდი ხო ჩვენს გეუბნებით რომ დაუბრუნდეთ პროკურატურას. ვეუბნებოდი რომ ძალიან ახლო იქნება მომენტი როცა რომელიმე ახალგაზრდა ამბიციური განათლებული მოსამართლე რომელსაც არის სუფთა და ამიტომ ვერ დააშანტაჟებს ქთამს არ იღებს. გეტყვით თქვენ რომ პროკურატურას ეს უნდა სულ მაინტერესებს მე რა გინდა რას მიზამთ რომ ვერაფერსაც ვერ გიზებთ ეს იქნებოდა დამოუკიდებელი სასამართლოს დაბადება. ოქტომბრის არჩევნებმა ეს პროცესი დააჩქარა. და დააჩქარა, იმიტომ რომ იყო ერთი შემადგენლობის დანიშნული სასამართლოები, ამ შემთხვევაში ჩვენი აღმასრულებელი ხელისუფლების დროს, ხო, ნუ იუსტიციის საბჭოს რაღაც წევრები იყვნენ, ყოფილი პროკურორები, ყოფილი მთავრობის წარმომადგენლები, პრეზიდენტი წარადგენდა უზენაესში, ესე იგი ერთი
ფორმაციის დროს დანიშნულ ხალხი აღმოჩნდა მეორე მთავრობის პირობებში. თუ ეხლა ეს მთავრობა დაანებებს მათ თავს, იმიტომ რომ ისინი ჩვენზე აღარ არიან დამოკიდებული, ხა მართლა ვინმე ხوار დაიჯერებს, რომ რამე შანტაჟის და რაღაც მეთოდებით შეგვიძლია მოსამართლეს დაკავებთ. ჩვენ მათზე არანაირი ბერკეტები არ აქვს. მაგრამ წარმოვიდგინოთ სურათი, როდესაც თქვათ ისევ დაბრუნდა, თქვათ ნაციონალური მოძრაობა. ამ შემთხვევაში, ანუ რაღაც ინსტიტუციური გარანტიები ხონდა არსებობს. და ის ინსტიტუციური გარანტიები თუ დაბრუნდა კიდევ უფრო მეტი. წარმოიდგინეთ, რას აკეთებენ დღეს. დღეს აკეთებენ, რომ აღმასრულებელი ხელისუფლება ცდილობს, რომ უკან წაიღოს ბერკეტები, რაც ჩვენ მივეცი სასამართლოების გარედან კონტროლის. ამ შემთხვევაში თუ ნაციონალურ მოძრაობა დაბრუნდა და როდესაც დაბრუნდება, ეს კიდევ უფრო უარეს სიტუაციაში შეგვიძლია ამ გაგებით, იმიტომ რომ როგორ ხა თუ აღმასრულებელი ხელისუფლებას მოაქვს ბერკეტები, მათი კონტროლის, მაშინ ნებისმიერი ვინც არ უნდა მოვიდეს შემდეგ ხელისუფლებაში, იმათაც ექნება ეს ბერკეტები. ამიტომ ძალიან მარტივ ხალხს მინდა რომ გაიგოს, რა ეხლა ხალხის ინტერესი რა არის? არა ნაციონალების ინტერესი, არა ოცნების ინტერესი, არა მთავრობის ინტერესი, არა პრეზიდენტის, ხალხის ინტერესი არის რომ მოსამართლეები დარჩენ არაკორუმპირებულ ალბათ ესე ხალხს არ შეყურებდნენ ხელებს და ჯიბეებს არ უხსნიდნენ რომ აბრაიცი და მეორე მხრივ მათი ინტერესი არის რომ ეს სასამართლო იყოს დამოუკიდებელი ერთისგან მეორესგან მესამესგან. ეხლა ჩვენი განწყობა არის რომ თქვენი გავლენა არის დღესაც სასამართლოში. თქვენ ამას სერიოზულად მეუბნები რა საერთოდ არ ვიცნობ არც ერთ მოსამართლეს მართლა არ ვიცნობ კოტე კუბლაშვილის გარდა. კოტე კუბლაშვილიც თქვენ გგონიათ რომ დირექტორია სასამართლოს, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეობა, ეს არ არის მთავრობის თავმჯდომარეობა, მას არ ემორჩილებიან მოსამართლეებს, მას ის აქ რაღაც ორგანიზაციულ საკითხებს წყვეტს და თან კოტე კუბლაშვილმა ჩემი დამოკიდებით ცხოვრებაში და ახლა ნამდვილად ის არ მოიტყობა, მე არ მოიტყვა, ცხოვრებაში არ მომსვლი აზრად რომ რომელიმე კონკრეტულ საქმეზე გამებედა კოტე კუბლაშვილის რომელიც არის უმაღლესი კლასის იურისტი, მართლა ღირსეული მოქალაქე და სახელმწიფო მოღვაწე, მინიშნებითაც კი 10 ამ წლების განმავლობაში, როცა აღმასრულებელი ხელისუფლება ჩვენი იყო, ყველაფერი ჩვენი იყო, რომ მიმეთქვა განცხადებას, რომელმაც თქვა, რომ თქვენი გავლენის ქვეშ არის უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე. ისეთ უხერხულ რაღაცაზე ისაუბრა, რომ ხა ამას გამეორებაც არ მინდა, ხა რომ რაღაც იქ პიროვნული მომენტები და პირადი ცხოვრების მომენტები კოტე კუბლაშვილის, ხა ეს მე მგონი გაუგებრობა იყო პრემიერის ხდა, იმედია რომ მეორედ ასეთ რაღაც აღარ გაიმეორებს, ახასიათებს ხოლმე ხანდახან რაღაცა ისეთი თქმა და მე გადათქმა, მე იმედი მაქვს რომ ის მიხვდა რომ რაღაცა უხერხული თქმა. თუმცა სასამართლოში არის საზოგადოებაში არის ნამდვილად განწყობა რომ სასამართლო საჭიროებს რეფორმირებას ბატონ მიხეილ. აი ეს კანონ პროექტი თუ შევა კი არა, უფრო სწორად თქვენ გამოიყენებთ თუ არა იმ ვეტოს უფლებას, რომელზეც საუბრობთ. სასამართლო თუ კი საჭიროებს, სასამართლო რეფორმა გახდა წინა წლებში და ამაში მეც ვიყავდი მონაწილეობას, საკოდო სიტყვა სასამართლოს შემადგენლობის გამოცვლას. სასამართლოს საჭიროებს ეხლა არა გამოცვლას, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ რომ მოსამართლეები არიან არაკორუმპირებულები და სულ უფრო მეტად დამოუკიდებლები და ეს ნიშნავს რომ მოქალაქეებისთვის კარგი მიმართულებით მის მუშაობას სასამართლო შეიძლება გაუმჯობესებს. გაუმჯობესება რა არის? ეს არის უფრო მეტი გარანტიები დამოუკიდებლობის, ეს არის უფრო მეტი ხელფასები. და ეხლა არაპოპულარია თქვა რომ რატო იღებს მოსამართლე ვიღაც 5,000 ლარს? იმიტომ რომ სწორედ იმიტომ რომ ვიღაცა რო იღებს 100 ლარს და 200 ლარს რო აქვს და ღარიბი როა, ის არ დაჩაგროს. სწორედ ამიტომაც უნდა. აი ამ მიმართულებით უნდა წავიდეს. დღეს რასაც გვეუბნებიან არის რეფორმა არ არის, ეს არის კონტრრეფორმა. ესე იგი უკან დავბრუნდეთ 90-იანებში, როცა თელი ბერკეტები და არა მხოლოდ 90-იანებში, 2004-ში, 5-ში, 6-ში, როცა თელი ბერკეტები აღმასრულებელ ხელისუფლებას ჰქონდა ამა თუ იმ ფორმით სასამართლოების კონტროლი. მე ვიცი რომ მაგალითად მთავრობის წევრები რომ მოვიდნენ ახალი და გამოუცემლის ბრალია პირველი როცა დანიშნეს იუსტიციის მინისტრს, მე მოიცა რომ იუსტიციის სამინისტრო აღარ აკონტროლებს სასამართლოებს. პირველი გაკვირვება ეს ჰქონდა, თუმცა იუსტიციის სამინისტრო პოსტსაბჭოთა ქვეყნების უმეტესში აკონტროლებს დღესაც სასამართლოს. განსაკუთრებით ვეტოს გამოიყენებთ თუ არა? ნუ ჯერ ერთი პარლამენტში და მივცეთ განხილვის საშუალება, მე ვფიქრობ რომ ძალიან უხერხულ მდგომარეობაში ჩაიყენებენ უმრავლესობის წევრები თავს თუ ამ სასამართლო კანონს დაუჭერენ ხარს. მე ვფიქრობ რომ თუ დაუჭერებ ხარს ამ ფორმით, რა თქმა უნდა, მე გამოვიყენებ ყველა არსებულ საშუალებას თუ და გვესმოდეს რომ ჩემთვის დღეს თავარი არის ორი რაღაც. მე მხოლოდ ერთი რაღაც დავრჩით პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლად, უბრალოდ პრეზიდენტად. იმიტომ რომ ხა მართალი გითხრათ ამ კაბინეტში ჯდომა გულწრფელი მინდა ვიყო, არანაირ დიდ სიამოვნებას არ მანიჭებს, იმიტომ რომ გულწრფელი ვარ ყოველთვის თითქმის, მინდა რომ ყოველდღიურად ვიღვიძებ ჩემი დილები რა იყო ადრე. აბა იქ რა გაკეთა, აბა ის რა გაკეთა, აბა ახალი სამოთხობო გავხსენით, აბა დაზღვევის პროგრამები როგორ ამუშავეთ, აბა ახალი ცათამბჯენი როგორ მიდის, აბა უცხოეთში რა ხდება. ეს ყველაფერი წავიდა ჩემი დღის წესრიგიდან. ეხლა აქ მე ვარ როგორც დარაჯი. დარაჯი ისი, არა ამ კაბინეტს. ამ კაბინეტს პირიქით მოხსენით დაცვა მაქსიმალურად. ამაზე კითხავთ შემდეგ დაცვაზე. მე ჩემი ამოცანა ამ შემთხვევაში უყურო იმას, რომ ჩარჩო რაც არის ჩვენი კონსტიტუციის, რომ
მთავრობას ყავდეს ეფექტური ოპოზიცია, ეს ოპოზიცია არ გადადგურდა და გუშინ ამის წინვალე მაგალითი იყო, რომ ეს ვერ მოხერხდა, რომ იყოს სასამართლო ხელისუფლება დამოუკიდებელი, რომ რატო? იმიტომ რომ სასამართლოს შემდეგი ნაბიჯი არის პირდაპირ მედიაზე გადავლა. იმიტომ როგორც კი სასამართლო გახდება პირდაპირ დაქვემდებარებაში, შემდეგი ნაბიჯი ამის არის გადავლა სხვადასხვა ტელევიზიებში. ესე დაანონსირებულია, ესეც ხო ჩემი სპეკულაცია არ არის. თუ თავარ ტელევიზიებს მოხურავენ, თუ ადგილობრივ თვითმმართველობის ნიველირება მოხდება, მაშინ თავარი ჩარჩო მოიშლება და აი ჩემი ფუნქცია დღეს არის სწორედ ეს. მედიის საკითხებამდე მივალთ აუცილებლად. მე იმედის საკითხზეც გითხავთ, იმიტომ რომ იმედის ეთერში ვარ ჩვენ დღეს და მოდით გავაგრძელოთ საუბარი, ასე ვთქვათ, თქვენი პარტიის მომავალზე, თქვენს გეგმებზე. თქვენ თქვით, რომ ნაციონალური მოძრაობა თავიდან დაიბადა. მოდით განვაგრძოთ ეს თემა. რა გეგმები გაქვთ? თქვენ რას ეუბნებით თქვენს გუნდს? თქვენი პირადად პოლიტიკური მომავალი რა არის და სად გესახებათ? იმიტომ რომ შემოდგომაზე არის არჩევნები პრეზიდენტის და არ ვიცი, შეიძლება თქვენ თქვა სხვანაირი მოლოდინი გაქვთ, მაგრამ დიდი მოლოდინი არ არის საზოგადოებაში, რომ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი გაიმარჯვებს ამ არჩევნებში. შემდეგ მოდის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. თქვენ სად ხედავთ თქვენს ძლიერ მხარეებს დღეს და რა რესურსი დაგვრჩა? მოდით ოქტომბრის არჩევნების შედეგებზე ახლა ლაპარაკი არ გვინდა, იმიტომ რომ გუშინ დღის შემდეგ განსაკუთრებით და დღევანდელი ამ დღეების შემდეგ, როცა უკვე ყველანაირი საბაბი იმისა, რომ მოდით კარგად ვერ ვახორციელებთ სოფლის მეურნეობის პროგრამას, ჯანდაცვის პროგრამას, განათლებაში რაღაცეებს, სოციალურ დაპირებებს, ბენზინის ფასის შემცირებას და ასე შემდეგ და განახევრების დენის და იმის, იმიტომ რომ ამათ აქვთ რაღაც ბერკეტები მოიშალა. პოლიტიკაში 6 თვე არის ძიდი ვადა ძალიან და მე ძალიან კარგად ვიცი შარშანდელი არჩევნებიდან, იმიტომ შარშან ამ დროს შეთავსება რეიტინგების მაშინდელ მთავრობასა და ოპოზიციას შორის ზუსტად ესეთი იყო, როგორც პირიქით არის ახლა. ზუსტად თქვენ ფიქრობთ, რომ ოქტომბერში შეიძლება შანსები გაუჩნდეს ნაციონალურ მოძრაობას? მე საკმარისი გამოცდილება აქვს იმისთვის, რომ პოლიტიკაში სიტუაციები თუ მეტიც ასეთ მერყევ პოლიტიკაში როგორც დღეს გვაქვს, იცვლება ძალიან ჩქარა. ეს ერთი. მაგრამ ეს მეორე თემა არის და მე ვფიქრობ, ბევრად უფრო ფართო საკითხია. ამ ფართო საკითხებს უნდა გადავიდეთ. რაც შეეხება ჩემპირად გეგმები, ამასთან დაკავშირებით იყო ძალიან კონკრეტული. ოქტომბრის არჩევნებს თუ ნაციონალურ მოძრაობა მოიგებდა, ყარად ხო და გადაწყვეტი და ამის შესახებ იქცურა ყველა ჩემმა თანამებრძოლმა, რომ მე ვაპირებდი პოლიტიკიდან წასვლას. უფრო მეტიც ახლა ხო შემთხვევით თუმცა მთელი წინასაარჩევნო კამპანიის განმავლობაში თქვენ ეს ფრაზა ვერ გათქმევთ. არა, ვერ მათქვია, იმიტომ რომ მაშინ უნდა ყველაფერი გაგვეწერა, რა მოხდება, მაგრამ თავი რაღაცა გავწერეთ და აკვირდით. თქვით, რომ ვანო მერაბიშვილი არის პრემიერ-მინისტრი, არა მხოლოდ ახლა. ვანო მერაბიშვილი იქნება პრემიერ-მინისტრი. ახალი კონსტიტუციის ამოქმედების შემდეგ და ვიძახოთ, რომ მთავრობის თავმჯდომარე ხა ეს, თუ მთავრობის თავმჯდომარე ეს არის და თუ მე კენჭს ვერ ვიყრი პარლამენტში, ხო, თუნდაც პარლამენტში. აბა ჩემთვის რა ფუნქცია რჩებოდა, აი ლოგიკურად რომ გვეფიქრა, ხო? ეს ბუნებრივია ჩვენ ამბობთ რომ მიდიოდით პოლიტიკაში, მაგრამ ახლა რჩებით პოლიტიკაში. ეხლა დგას კონკრეტულად სხვა საკითხი. დღეს საკითხები დგება შემდეგი, რომ პირველ რიგში ჩვენ გვაქვს შესანარჩუნებელი დემოკრატიული სისტემა საქართველოში. აბა თუ კარგად ჩვენ არჩევნებზე გადავეცით, ახლა არჩევნები ჩავატარეთ კარგად, ურსოთ და გადავეცით 7-ად ძალაუფლებას, ალბათ თუ კარგად შემდეგ რაღაც პროცესები განვითარებთ. ეხლა დღეს რამდენიმე საკითხია შესანარჩუნებელი. პირველი ეს არის რა თქმა უნდა დემოკრატიული ჩარჩოს შენარჩუნება. საქართველოში მოგწონს, არ მოგწონს ვიღაცას ლაპარაკობს, შეიქმნა დემოკრატიული მოდელი მართლობის, რაც ნიშნავს, რომ მიუხედავად ყველა ექსცესებისა, მიუხედავად ისეთ რიტორიკის, რომელიც ხშირად ანგავს ავტორიტარულ და ტოტალიტარულ ქვეყნების რიტორიკასაც, დღეს არის მაინც ჯებირები, ეს არის მოქმედი ოპოზიცია პარლამენტში, ეს არის ზოგიერთ ადგილში შენარჩუნებული ძლიერი თვითმმართველობა, მაგალითად თბილისში, ეს არის სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებელ დისტანცირება ყველა შტოდან და ეხლა წარმოვიდგინეთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ მათზე არანაირი ბერკეტები და გავლენა არ შეიძლება გქონდეს და ეს არის ის რომ ჩვენ ხალხს შეუძლია თავისუფლად დებატირება, დისკუტირება, თავისუფლად არჩევნების ჩატარება და არ მხოლოდ წინ არჩევნების, შემდეგი არჩევნების თავისუფლად ჩატარება თუ ასაკეთდა და იმის შემდეგი არჩევნები და ეს უკვე პირველი რაც უნდა შევინარჩუნოთ. ამას ეხლა დღეს პრობლემის, რა თქმა უნდა, უქმნიან და მოდით თავს მომავიდოთ. და ამიტომ ხირს დარჩენა მხოლოდ იმისთვის, რომ ეს შევინარჩუნოთ. ეს ერთი. მეორე, ჩვენ დავიწყეთ დიდი პროექტები.
და მე თუ არჩენებს ჩვენ მოვიგებთ ამ პროექტებს ზუსტად ესევე გააგრძელებდნენ ჩემი თანამებრძოლები როგორც მევაპირებდი. სანამ წამოვიდოდი Facebook-ში მომწერეს ლაზიკის და ანაკლიის შესახებ. კი, ხო, ლაზიკაზე ცალკე ვილაპარაკოთ, რაბედიელის მათ. ლაზიკაზე თუ დავიწყებთ ლაპარაკი, შემიძლია ვილაპარაკო ხვალ დილამდე, მაგრამ კონკრეტული იყო, ეს არის დიდი პროექტები და ეს დიდი პროექტები მარტო ლაზიკა და ანაკლია და სხვები არ არის. ეს არის, რომ საქართველოს ყველა რეგიონს ჰქონდეს განვითარების საშუალება. ხა ჩვენ განვითარების საშუალება, ჩვენ დავტოვეთ ამ მთავრობისთვის რამდენიმე მილიარდი ფული თავისუფალი. მაგრამ თავისუფალი კი არ იყო ზოგადად, ხო გაწეული პროექტებზე. და პროექტები რა იყო? ისეთი პროექტები, რომელიც ხვალ ბევრად მეტ ფულს მოიტანდა და ეს ფული გადანაწილდა საზოგადოებაზე. ლაზიკა ჩემი ახირება კი არ იყო. ჩვენ უყურებთ, რომ დღეს მაგალითად რამდენიც ანუ ვილაპარაკოთ სოფლის მეურნეობა პრიორიტეტია და ძალიან ბევრი რაღაც გაკეთდა. ვისი ტრაქტორებით ხნავენ დღეს ჩვენ მიერ შემოტანილი ტრაქტორებით, ხო? საუბარი არის იმაზე, რომ დღეს დაახლოებით ჰექტარია ერთ სულ მოსახლეზე სოფელში მიწის ფართობი. ეს არის ძალიან პატარა. ამიტომ საჭირო კოოპერაცია. ამიტომ საჭირო ამ ხალხს კიდე გაუჩეს დამატებით შემოსავალი. თუ ლაზიკის პორტი აშენდება, მაშინ აი როგორც ათენს, ქალაქ ათენს აქ პორტი პირია, იქიდან რამდენიმე 10 კილომეტრში და ეს არის მისი ჭიშკარი რეალურად თელი სამეგრელოს რეგიონში, სადაც ხდება ძალიან ნიჭიერი და მაგარი ხალხი, ძალიან შემოქმედებით და ძალიან ბიზნეს ორიენტირებული. ამ ხალხს გარდა თავის სოფლის მეურნეობისა, რაც ასევე უნდა განვითარდეს, გაუჩნდება დამატებით შემოსავლის ჩვენ დაუბრუნდებით ამას. მე მინდა ჩემ შეკითხვას დავუბრუნდეთ. საპრეზიდენტო არჩევნებს ყავთ თუ არა კანდიდატი, ვინ შეიძლება ეს იყოს? არ არის ბევრი დრო დარჩენილი. კი, არა, საკუთარ დღეს კიდევ ერთხელ ვიტყვი. ამიტომ ჩემი დარჩენის мотиваცია არის და დავრჩები აუცილებლად პოლიტიკაში. დემოკრატიის გადაჭრა და გრევის არ დაშვება, რითაც გვემუქრებიან წყალტუბოს ხიდი და კაკობობო ხიდი ახსენეთ, კაკომატ ახლა ერთი აბავი. და ძალიან სწორად ახლა წყალტუბოს ხიდის დაშლა პატარა ნიშანია, მაგრამ ცუდი ნიშანია, იმიტომ მე ჩვენ ვიცით, რომ სხვადასხვა მიმართულებებითაც ეს მუხარები აგერ პირდაპირ საფრანგეთის სასახლეში ხო დაყვიდო, რომ ჩამოგვიყვანენ გრევის ექსპერტებს, სოფლიოს საუკეთესო გრევის ექსპერტებს, ხო? ამიტომ ეს მუხარები ისმის გრევის არ დაშვება, ეს იმიტომ ეს იქნება ჩემთვის პიროვნული ტრაგედია და აღშენების გაგრძელება. ამიტომ რჩებით, რა შეეხება საპრეზიდენტო კანდიდატს. მე ვფიქრობ, ნაციონალური მოძრაობა ერთ-ერთი თავად თვისება არის ასევე რუსეთის ძალიან შიდა დემოკრატიული ორგანიზაცია. მე ვფიქრობ, რომ უნდა ჩატარდეს შიდა დებატები კი არა, ღია გახსნის დებატები. ეხლა როგორ არის მაგალითად, სადაც ჩვენ ხვდებით ხოლმე ხალხს, იქ გაყენია ვებკამერა და ხალხს მუდმივად ეუბნებიან, რომ აი ეს თქვენ არ ყავს დღეს შეეული ნაციონალურ მოძრაობაში, ვისაც ისურვებთ პრეზიდენტად. თუ კი ვანო მერაბიშვილი იყო თქვენი საპრემიერო კანდიდატი ახალი კონსტიტუციის შემთხვევაშიც, არის თუ არა ის გამოკვეთილი ლიდერი დღეს ნაციონალურ მოძრაობაში საპრეზიდენტო ძალიან მნიშვნელოვანი ლიდერი, მაგრამ ლიდერებს ქმნის დემოკრატია. და დემოკრატია მათ შორის შიდა დემოკრატია. ამიტომ ვანო ჩემი უახლოეს თანამებრძოლია მრავალი წლების განმავლობაში თუ არა 10 წლების განმავლობაში და ხა ძალიან მიყვარს. აქ საუბარი სხვა რაღაცაზეა. უნდა მოხდეს, მაგრამ ასევე მაგ ძალიან ახლო ურთიერთობები ყველა დანარჩენ ჩამოყალიბდა და ჩვენ ხა შეიძლება თქვათ ერთმანეთს პირად ცხოვრებაში არ ვიჭრებოდეთ და ისე, მაგრამ იდეის გარშემო შეკავშირებული ჯგუფია, ხო? ამიტომ ეს ბევრად უფრო მყარი ერთობა ვიდრე ვიღაცას ნაცსავია, ქვისლია, მაზლია, შვილი მოუნათა თუ ეს ამ შემთხვევაში პოლიტიკაში ის მნიშვნელოვანია პირად ადამიანისთვის, მაგრამ პოლიტიკაში ამას მეათე ხარისხოვანი მნიშვნელობა პირიქით პოლიტიკისგან ეს უნდა გავიწვიოთ გვერდს. ამიტომ უნდა მოხდეს შიდა დებატები, შიდა პრაიმერისები. ამაზე ვლაპარაკობ ჩვენ პარტიაში. უნდა იყოს ეს დებატები ტელეკამერების წინ, უნდა იყოს 1, 2, 5, 10 კანდიდატი. იდეპატონ, ხალხმა შეაფასონ მათი არგუმენტები, ხალხი ჩავრთოთ ამ პროცესში თავიდანვე და როცა ამას ყველაფერს გავაკეთებთ, აუცილებლად დასახელება თქვენ ვინ იქნებით ნაციონალური მოძრაობის ლიდერი, რომელიც იბრძოლებს რისთვის? კონკრეტული თანამდებობა, მერის თანამდებობისთვის მომავალში. არა, მერის თანამდებობისთვის. რისთვის იბრძოლ? ვინ იქნება? ანუ გუნდის წევრები თქვენ ამ შეკითხვას არ ვიცი, ახლა გისვამენ თუ არა, მაგრამ მომავალში ალბათ დაგისვამენ. ზუსტად ესევე განისაზღვრება ჩემი როლი დემოკრატიულად, როგორც განისაზღვრება საპრეზიდენტო კანდიდატის როლი. იმ პერიოდში მე ვიქნები პოლიტიკაში, იმ პერიოდში როცა და ეს პერიოდი დადგება ბევრად უფრო ჩქარამი და ყველას უთხრა, ვიდრე ვინმეს წარმოუდგენია, არა 4 წელიწადში და არა 8 წელიწადში. ბევრად უფრო ჩქარა, როგორც დღეს უყურებთ თუ ჩემი პროგნოზი გაინტერესებთ, იმიტომ რომ პირველივე არჩევნებს, რომელსაც დღევანდელი მთავრობა წააგებს. პირველივე არჩევნებს იქნება ეს საპრეზიდენტო არჩევნები თუ ადგილობრივი არჩევნები. მოყვება სერიოზული გადაჯგუფები პარლამენტში, პარლამენტის გარშემო და მე არ გამოვრიცხავ რომ სამთავრობო გუნდში. ამიტომ არაფერი დღევანდელი საკონსტიტუციო მოდელი სწორედ იმიტომ არის კარგი, რომ თუ საქმეები კარგად არ მიდის
და მე მინდა რომ საქმეები კარგად წავიდეს, ეს ნამდვილად არ მინდა რომ გამოვიდე ახლა ცუდი პროგრესორში, მინდა რომ რაღაცები გააკეთო. მაგრამ თუ არ მიდის, ამის მექანიზმიც არსებობს. ადრე როგორ იყო პრეზიდენტი 5 წლით ირჩევა, ვერ ეხები, ყველაფერი მის ქვეშ არის და რასაც უნდა იმას აკეთებს. თეორიულად ქაღალდზე ესე იყო, თუმცა მე ვიყავი ეს პრეზიდენტი და ვიცოდი რომ ეს ქაღალდზე რა გეწერა, ამას არ არის მნიშვნელობა. 2007 წელს გადავდები ქუჩის მიტინგების გამო, მინდა შეგახსენოთ. ამიტომ დღეს იქნება შემდეგი სიტუაცია, რომ სამთავრობო უბრალოდ რომ როდესაც ჩვენ ასე ავირჩევთ საპრეზიდენტო კანდიდატს, როდესაც მოვა პერიოდი იმისა, რომ ნაციონალურ მოძრაობამ უნდა ჩამოყალიბოს ასევე მთავრობა და თუ მოვა და როცა მოვა და დარწმუნებულია რომ მოვა, აქაც ყველაფერი უნდა გადაწყდეს დემოკრატიულად. ვინც არის იმ დროისთვის გამოკვეთილად ხალხისთვის მისაღები, ვინც არის ეფექტური და აქ ის რომ ვიღაცას წარსულში დამსახურებები აქვს, ეს მე ვარ პირველი, ვინც ამას ნამდვილად თქვენი როლის შესახებ, თქვენი ადგილის შესახებ პოლიტიკაში მე გკითხეთ, რატომ გეტყვით ახლავე. რამდენიმე კვირის წინ მე ავიღე ინტერვიუ პრემიერ-მინისტრისგან და მან თქვა ასეთი რამ, მე ვუთხარი სააკაშვილს, რომ აი გაგაცილე პოლიტიკიდან და მეც ცოტა ხანში წამოვალ. პრემიერ-მინისტრს რამდენჯერ მე აქვს ნათქვამი, რომ ის 2 წელიწადში, ან წელიწად ნახევარში წავა პოლიტიკიდან. ანუ თქვენ რა სიტყვით მისი ამ განცხადების შესახებ, რომ ჯერ თქვენ გაგაცილებთ ის პოლიტიკიდან და შემდეგ თავადაც წავა? მე არ ვზივარ მის თავში და მის გულში ნამდვილად. მე ერთი რამე ვიცი, რომ წარსულში ბევრი არადემოკრატიული ქვეყნის ლიდერები იყო რამდენიმე ქვეყანა ასეთი, სლოვაკეთში იყო მეჩიარი, რომელიც ითვლებოდა ძალიან ავტორიტარულ მმართველად, პოსტკომუნისტურ ეპოქაში პირველად. მალაზიაში მახატირი, ასევე ძალიან ავტორიტარული სისტემა და ბევრი სხვა, ახლა მე ბევრი სხვა მაგალითი, მაგრამ როგორც აფრიკის ბევრი ლიდერი თავის ხალხს პირდებოდა ყოველ წელიწადს, რომ ეს არის ბოლო წელიწადი, როცა მე ვარ თქვენი მმართველი და ზოგიერთი მათგანი 30-40 წელი შენარჩუნდა. ასე რომ მე ეგეთ რაღაცებს პოლიტიკაში არ მჭირა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ივანიშვილი პოლიტიკაში დიდი ხნით არის? მე არ ნამდვილად კიდევ ვთქვა, მის არც თავში ვზივარ, არც გულში და არ ვიცი. მაგრამ ერთი რამე არის, თავარი ეს კი არა, ის სად იქნება და ან არ იქნება. თავარი იქნება ქვეყანაში იქნება დემოკრატია თუ არა, იმიტომ რომ ესეთი რაღაც ლაპარაკიც, რომ მე წარჩები ან მე წავალ, ეს არ არის პიროვნების გადასაწყვეტი, ეს არის ქართველი ხალხის გადასაწყვეტი. ოქტომბერში კიდევ ერთხელ გაირკვა, რომ ქართულ ხალხს ეკუთვნის საქართველოს ძალაუფლება, ქართველი ხალხი წვეთს ვისად უნდა იყოს, ვისად უნდა წავიდეს, ვისაიდანაც უნდა დაბრუნდეს. ამიტომ და ეს ერთი და მეორე ხა ყველანი მე დარწმუნებული ვარ, რომ პრემიერ-მინისტრიც ამ სფეროში გამოუცდელი იყო, შემოვიდა ახლა ბევრ რაღაცას გაიგებს, ბევრ რაღაც ახლებურად გადახედავს. ბაშორის თავის როლს, მათ შორის ოპოზიციასთან მის დამოკიდებულებას, მათ შორის რომ იმას, რომ პირველი ფაქტორი ვიღაცა მოგწოს ან არ მოგწოს, ამას არანაირი დიდი მნიშვნელობა არ უნდა კონდეს წესდი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში თუ ჩვენ ხალხს ვემსახურებით, ყველანაირი პიროვნული წყენები გვერდზე უნდა დავდოთ და ყველანაირი ხალხს. აპრილის აქციაზე მინდა გკითხოთ, საერთოდ სანამ საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი იხილებოდა, 19 აპრილის თემაც მასთან ერთად იყო მიბმული რაღაცნაირად საზოგადოებაში და ერთიან კონტექსტში განიხილავდნენ, რომ აი 19-ში შეკრებს მიხეილ სააკაშვილი ვთქვათ მიტინგს და შემდეგ იწყება ვადა, როდესაც მას შეუძლია მთავრობის დათხოვნა და შემდეგ. დღეს შეგიძლიათ გითხრათ 19 აპრილის მიტინგის მიზანი რა არის? თქვენ ხართ თუ არა ამ აქციის ორგანიზატორი, იმიტომ რომ უფრო მეტად ვანო მერაბიშვილი საუბრობს ამ აქციაზე, ვიდრე თქვენ რას ემსახურება ეს აქცია და რა აქცია იქნება ეს, რამდენ ხალხს ელოდები და ასე შემდეგ. ნამდვილად არ მიმაჩნია, რომ პრეზიდენტი უნდა იყოს რაიმე სახის აქციის ორგანიზატორი, ეს არ არის პრეზიდენტის ფუნქცია. ნაციონალურ მოძრაობა არის ორგანიზატორი, მაგრამ თავიდანვე აპრიორი არავინ არასოდეს არ ამბობდა, რომ ეს აქცია რამე კავშირში იყო კონსტიტუციურ უფლებამოსილებასთან. პარლამენტის დათხოვნა ჩვენ არ ვამბობთ ხა ვიღაცები თუმცა ზუსტად დაემთხვა თარიღი იმ თარიღს, როდესაც გადის 6 თვე, ზუსტად 6 თვე ივანიშვილის მთავრობის. არა, დათხოვნის უფლება, როგორც იყო აქამდე მთავრობის საქართველოს პრეზიდენტს სანამ ამას მკენჩს არ უყურებდა, ჰქონდა ოქტომბრის ბოლომდე. თარიღის მიხედვით იყო ოქტომბრის ბოლომდე, ეს აპრილის საერთოდ თვითონ გამოწვეულია, იმიტომ რომ ოქტომბრის ბოლომდე მოქმედებდა ეს უფლებამოსილება. 19 აპრილი თარიღი საერთოდ არის 9 აპრილის თვეში, რომელიც სიმბოლური იქნებოდა. კითხეთ ვანო მერაბიშვილს, ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ და მეც არ გამჩენია კითხვა, რომ სულ მეკითხა, შეიძლება 19 ეთქვა, შეიძლება 19 მაისს მაგას ვშობა, ეს ერთი, მეორე ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში ჩაოლებრივი ქუჩის აქცია, დემონსტრაცია, ეს არის ჩაოლებრივი ფორმა შენი დამოკიდებულების ხარდაჭერის ან უკმაყოფილების გამოხატვის. მიტინგები, მანიფესტაციები ერთ-ერთი ფორმა პოლიტიკის კეთების.
ეხლა სხვა საკითხია ისეთი არ უნდა გააკეთო, როცა იცი 2009-ში რომ მე კარვებში, მე იქ გალიებში ჯდები და შენ ქვეყანას ამას ხარებ და რაცავე ხალხში ცხოვრებას და აი რაღაცა გრძელვადიან ზიანს აყენებ ქვეყნის რაღაც განვითარებას. ეს ნამდვილად მე დარწმუნებული ვარ ნაციონალურ მოძრაობა ამას არასოდეს არ გააკეთებს. ამ მიტინგის აქცენტი რა არის? აი ნაციონალურ მოძრაობას დღესაც შეუძლია მრავალათასიანი მიტინგის გამართვა თუ აი რატო იმართება? მე კიდევ ერთხელ ეს კითხვები და დავუშვათ ნაციონალურ მოძრაობას ამ შემთხვევაში კონკრეტულად გოვაკეთეთ გენერალ დივას და იმ ხალხს ვინც მე ყოველდღიურ ნამდვილად არ დავდივარ, მაგრამ საქართველოში დაგროვდა, საქართველოში ერთი შევარი დიდი მოლოდინი ამ თავრობას და ბუნებრივია ყველა ახალ თავრობას მით უმეტეს ასეთი დაპირებებით უკავშირდება დიდი მოლოდინი და საქართველოში არის ასევე ნაწილი ხალხის, რომელთაც აქვს ბევრი პრობლემა. მაგალითად, ძალიან ბევრი ადამიანი დაითხოვეს სამსახურიდან პოლიტიკურ ნიშნად. მაგალითად, ძალიან ბევრი ადამიანს დევნიან პოლიტიკურ ნიშნად. მე არ ვარ მომხრე, რომ მე ვარ მომხრე, რომ ყველა ვინც ჩაიდია დანაშაული დაისაჯოს. მაგრამ დაგვიდით რა ბრალდებები არის. ის ხალხზეც კი სიტყვაზე გამოაცხეს მონსტრია, ხო, ახლა. ნახეთ რა ბრალდებებს უყენებენ სასამართლოში, რომ დააკვირდეთ რას უყენებენ. და კიდევ კარგი რომ კამერები შევიდა ახლა და პროცესები გახსნილია, ბევრი რაღაც კითხვის ნიშნის შეშთება, ხო? აქ აღარ ვლაპარაკობ მერაბიშვილს რა წაუყენეს და ბევრი სხვა და ასე შემდეგ. ასე რომ საუბარი არის იმაზე, რომ დადგმული კონკრეტული ადამიანი ხალხი ხედავს ერთ რაღაცას ასევე. რომ ღიად გამოცხადა პოლიტიკა, რომ პოლიტიკის დონეზე გამოცხადა ეს, რომ ნათესაების მიღება სამსახურში არის კარგი. ნათესაების ახლობლების და ეს არის სიცილ ხალხში ეს არის ფუნდამენტური პრინციპი, რასაც მე მეწინააღმდეგებოდი მთელი ჩემი არსით. აი ეს იუსტიციის სახლი, რომ მეც ყველას მოწოთ. კითხეთ ხალხი როგორ შეიყვანა, როგორ აიყვანეს იქ ყველა ადამიანი ავიდა კონკურსით. ყველა ასევე იუსტიცია, ყველა სამინისტროში ეს ბოლომდე ვერ გახსოვს. გამგეობებში იყო პრობლემები. სია არ ქოდეს აქ მოტანილი, მაგრამ ნეპოტიზმის შემთხვევები იყო თქვენ მარტო. მე ვამბობ რომ არ იყო, მაგრამ ეს იყო იმდენად მიუღებელი ჩვენთვის, იმდენად ვერ ბრძოდით ამას, იმდენი ადამიანი გაუში მე პირადად, როცა გავიგე რომ ვიღაცას და ჩვენ დავაკანონეთ სწორედ ეს ელექტრონული არა მხოლოდ ტენდერები, არამედ სწორედ კონკურსები ხალხის აყვანის. ჩვენ დავაკანონეთ და ეს იყო აი ლამის ობსესიის დონეზე გქონდა რომ სადმე ვიღაცამ არ თქვას რომ რამდენი ადამიანი ეხა ხო არ ველაპარაკებით ვიღაც ერთმანეთს ხოლმე ვლაპარაკებთ, ხოლმე ვლაპარაკებთ ქართულ აუდიტორიას, რამდენი 1000 ადამიანი და ეს ხალხი გვიყურებს, ეს ხო ცოცხალი ადამიანები არიან, ეხლაც ბევრი მათგანი სამბედნიეროდ მუშაობს, თუმცა ძალიან ბევრი რამდენი გაუშვეს უკვე. რამდენი ადამიანი შევიდა ჩაოლებათ უბრალოდ ქუჩი და მოსულ კონკურსს. მე თავის დროს როგორ ავაგროვეთ ციტეს გუნდი და ამიტომ ჯერ ამის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარედ რომ ამირჩიეს პარლამენტში. რომ შევედი ის მეც ვარ, რა ქვია, პალტოეს შეფუთულ ფაჯრები არ ქონდა პარლამენტის შენობას და გამოაცხადე კონკურსი. როგორ მოვიდა ჩემთან რა ბევრი ადამიანი, მაგალითად, ყობა დავითაშვილი, ზურა ადეიშვილი, რამდენიმე ძალიან ცნობილი პარლამენტარი ხა, როგორ მოვიდა, იცით? ღია კონკურსი და ესე მოვიდა ადამიანი 30 კაცს გამოვკითხეთ და პირველად შევქმნით საქართველოში. მაშინ ეს უჩვეულო რაღაც იყო, აი ესე ქუჩი და მოსულ ადამიანს ვიყავ. ჩემი მთელი პრინციპი ცხოვრება, მერიტოკრატია რა არის, რომ არა აქვს მნიშვნელობა შენაცავი, განსაკუთრებით უბრალოდ აქვს მნიშვნელობა პირიქით. არ უნდა მოხვიდე. აი თუ ჩემი ბიძაშვილი, თუ ჩემი რა ქვია, ცოლის მაგარი არ უნდა დავნიშნო, ხა ცოლი დანიშნეს თურმე სადღაც სამეთო საბჭოს და ცოლმა დანიშნა ქმარი იმის დირექტორად, რასაც უყურებს სამეთო საბჭო. და კვალიფიციური ხო არისო, კვალიფიციურიც რომც არის არ შეიძლება ამის გაკეთება, იმიტომ რომ ეს არის თავარი პრინციპის დარღვევა. თუ შევიდა განვითარების დაკითხვებზე საუბრობდით, ბატონო მიხეილ, როდესაც ხდებოდა დაკითხვა, თქვათ, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს. რატომ მოვყევი ეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამას უყურებს და მათ უჩნდებათ პროტესტის განცდა. მათ უჩნდებათ პროტესტის განცდა, მაგალითად, რომ ძალიან ბევრი სოციალურად დაუცველი ამოიღეს სიებიდან, გაურკვეველი მე ვიყავი ამ ოჯახში რუსთავში და მართლად გაუგნებული ვიყავი. 6 შვილიანი ოჯახი. რისთვის აი ვინმე მამიღეს სარდაფში ცხოვრობენ ძლივს ინვალიდი ბავშვი ამოიღეს სიიდან და ესეთი არის 10,000 უკვე. ამიტომ კონკრეტული ადამიანებმა უნდა შეატყობინონ რომ მათ აქვს პრობლემები და მთავრობამ მას უნდა მოусმინოს და კორექტირება მოახდინოს თავის კუთხეს. ამიტომ ტრაგედია ამაში არაფერი არა. საზოგადოების წესი არ უნდა დაიყვეს, შეტაკება არ უნდა მოხდეს, დესტაბილიზაცია არ უნდა მოხდეს, ქუჩები არ უნდა ჩაიკეტოს მით უმეტეს კვირაობით და უნდა ჩაულებრივად გაგრძელდეს ცხოვრება. ხალხი გამოდის, თავრობას საქმეს ეუბნება, თავრობას აქვს უფლება მოусმინოს ამ საქმეს, არ მოусმინოს, მე 2007 წელს ისე მოусმინო, საერთოდ გადავდექი და ასე ხდება ეს. ამიტომ თავის გამო ნუ შეგვიძლია ტრაგედია 19 რაღაცა. რა თქმა უნდა, დაკავებებზე და დაკითხვებზე მინდა კითხოთ. როდესაც ხდებოდა თქვა დაბარება ნაციონალური მოძრაობის წევრების, ლიდერების პროკურატურაში, ყოველთვის თქვენი გუნდის წევრები ამბობდნენ, რომ ეს არის ზეწოლა, იმიტომ რომ მიიღონ საკონსტიტუციო ცვლილებები.
მორჩა საკონსტიტუციო ცვლილებების საკითხი. თქვენ ფიქრობთ, რომ ახლა ეს პროცესი შეჩერდება, როდესაც თქვათ, თქვენი პარტიის ლიდერებს იბარებენ სხვადასხვა საქმეზე პროკურატურაში, ასევე ნაციონალური მოძრაობის სხვა წევრებს. თქვენ ამას ელოდებით? იყო საზოგადოებაში საუბარი, რომ აი სააკაშვილი ვაჭრობს იმაზე, რომ მიიღოს გარკვეული გარანტიები მისთვის და მისი გუნდისთვის, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების შემდეგ აღარ გაგრძელდეს ეს დაკითხვა. მე მგონი, ხა სპეკულაციები რა ღიათ ვამბობდი, რა გვინდოდა, ხო? სპეკულაცია რა თქმა უნდა, ღიათ ვამბობდი და მე მგონი პრემიერ-მინისტრს რაც ველაპარაკე, ნუ ზოგიერთი ტყუილი თქვა, ზოგიერთი პირდაპირ თქვა, მოყვა იმას, რაც მე ვუთხარი მართლა. ამიტომ იქაც ხა იქ არაფერი არ იმალება, ხო? ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენ ვეუბნებთ, რომ ეს ნუ შეეხება ნურც მერაბიშვილს, ნურც უგულავას, ნურც ვერც ყოფილ მინისტრებს, მინისტრის მოადგილეებს და ასე. შეეხოს საკრებულოს 25,000 ადამიანს, რომელიც რეალურად მოდი თქვა, აშენა ახალი ქართული სახელმწიფო. თავისი პატარა თუ დიდი ხარვეზებით, მაგრამ უზარმაზარი მიღწევებით და საბოლოო ჯამში ისტორიულად და დღესაც ვიც გვიყურებს გარედან იმ ხელა რაღაცა მოხდა ამ ჩვენ ქვეყანაში და იმდენად გადაწოლის ეს ყველაფერი იმ უარყოფით რაც მოხდა, რომ ეს ისტორია შერჩება და მე ხა ნამდვილად თავს არ უყურებ ისტორიულ ფიგურად, იმიტომ მიმაჩნია ცხოვრება წინა მაქვს და ჩემია ისტორიკოსი და სულ ეჩხუბებ, რომ ისტორია ყველაზე დიდ სიტყვა რომელიც ყველაზე დიდ ალერგიას იწვევს ჩემში, იმიტომ რომ რა ისტორია სულ წარსული არის, წარსულზე ორიენტაცია მე მინდა მომავალში რა იქნება და ასე შემდეგ. ასე რომ, მაგრამ ეს მოხდა. ვეუბნებით, რომ ამ ხალხს მიეცეთ საშუალება, რომ ჩაულებრივად გააგრძელოს ცხოვრება. რაც შეეხება ხა აი კონკრეტულ ფაქტს. აი ივანიშვილმა ინტერვიუში მითხრა, რომ აი სააკაშვილმა მითხრაო, რომ ვანო და გიგი მზად არიან. არა, როცა გითხრათ, თუ თქვენ არ გაჩუმდებით. ყველა შავს ვარ, უთხედო ხა, ნუ გვაშინებთ ხა. მე უყურე კარგად ამ ხალხს, მაგალითად 2008 წლის როცა ბომბები ცვიოდა თავზე და საერთოდ წარბი არ შეუხრიათ და ხა რაც გვაშინებთ, რომ იმისგან თუ ჩვენ თუნდაც ხმას არ ამოვიღებთ იმაზე, რასაც ვთქვით, რომ ხმა არის ამოსაღები, ამის გამო დაგვიჭერე ხა ესეთი რაღაცეც, როცა მთავრობას ფიქრობს, რომ ხმათი ასე ხო რა იყო, რომ ჩვენ ვიცით რა არის სიცრუე, რა არის ტყუილი, რა არის სიმართლე და ჩვენ ვიცრუობს იმას დავიჭერთ ხა. ესეთ რაღაცას ამბობენ ავტორიტარულ ქვეყნებში. ჩვენ ცხოვრობთ 21 საუკუნეში და მე მივთხარი პრემიერ-მინისტრს 21 საუკუნეში. მაღალ კულტურულ ევროპულ ქვეყანაში. როგორც ნახა უკვე თითქმის 9 წელი რეფორმების ცვლილებების უკეთესობისკენ და დემოკრატიის ხიბლი ამდენი ტელევიზიით, ამდენი რადიოთი, ამდენი გაესეთ. ვერავინ ვერ დაავიკვირებს, რომ ის არის ჭეშმარიტების უკანასკნელი ინსტანცია. თქვენ თვლით, რომ რაღაცას ჩვენ არ მომბოცოროთ, ჩვენ თვლით, რომ თქვენი ბევრი ტყუილი თქვით, წინასაარჩევნო შემდეგ ამაზე ჩვენც ვილაპარაკებთ და საბოლოო ჯამში ხალხმა განგვსაჯოს. არა პროკურორმა, არა პრემიერ-მინისტრმა, ხალხის გადასაწყვეტი. ანუ ეს უთხარით ეს ფრაზა, რომ მერაბიშვილი და უგულავო მზად არიან ჩასმეც. არაერთხელ არ გვეშინია. მართლა არ გვეშინია, გუში ხო დადასტურდა, რომ არ გვეშინია. ეს ერთი. აი ხა კონკრეტულად თქვენზე მაქვს შეკითხვა. იუსტიციის მინისტრმა თქვა, რომ შეიძლება თქვენ დაგკითხონ და თქვენ როგორ აღიქვამთ ამ ყველაფერს. სრულიად არასერიოზულია. კონკრეტულად სრულიად არასერიოზულ ჭორიკნობას დაემსგავსა სამწუხაროდ და მე ესეთი ჭორიკნობა პროკურატურაში, იუსტიციის სამინისტროში არ მახსოვს კომუნისტების დროში ისე. აღარ ვლაპარაკობ ბოლო წლებში. ეს იმდენად არასერიოზულია. თუმცა მათ თქვენს რომ შეკითხვები აქვს თქვენთან კონკრეტულ საქმეებზე. აი მაგალითად ბატონ მიხეილ დასახელდა ჟვანიას საქმე, რომ მათ აქვთ შეკითხვები. არ ვიცი, ისინი დაგიძახებენ თქვენ. ჟვანია იყო ჩემი ძალიან ახლო მეგობარი. ამ ხალხმა შეეცადა დამკვიდრება ტერმინი ჟვანიას მკვლელობა და ის რაც არის იმას არ არის, იმას ვერ დაამკვიდრება. ეს იყო უბედური შემთხვევა. ეს იყო ის უბედური შემთხვევა, რომ 6 თვე ზუსტად მახსოვს მინიმუმ, აი თრიანად ამოგვაგდო ყველანაირი კალაპოტიდან, ძალიან მძიმე მდგომარეობაში ხარ მე ფსიქოლოგიურად. ეს არის ყველაფერი გამოძიებული, გამოკვლეული. კიდე კაი 2 თუ 3 დღეში თუ რამდენ დღეში ჩამოვიდა ფედერალურ გამოძიების ბიუროს ბუშის დავალებით სხვა ჩოს დიდო ბუშმა მითხარა, მე გამოვაგზავნე, როცა თბილისში იყო, ჩემი გადაწყვეტილება იყო ეს ყველაფერი დადო აი მიკრო რაღაცა ელემენტი. თქვენი ესე იგი ხელისუფლების დროს ჟვანიას საქმეზე ყველაფერი ითქვა ბატონ მიხეილ. ყველაფერი ჩვენ თოროს ყველაფერი იქნა გამოძიებული და დადგენილი. მაგრამ ოჯახი ამას არ ენდობა ბატონ მიხეილ. თქვენ მათი განცხადებებია. კიდევ ერთხელ მე ნამდვილად ჩემთვის სურავ ჟვანიას სახელი ძალიან მნიშვნელოვანი.
და ამიტომ მე არ ვიცი მისი ოჯახის წევრები როგორ დამოკიდებულები, მაგრამ მე არანაკლები ინტერესი მაქვს, რომ ზურაბ ჟვანია, რომელიც იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა ჩვენი ისტორიის. ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა იყო პირადად ჩემთვის, იმიტომ რომ მისგან წარმოიშვა ეს რეფორმატორული მოძრაობა, რომელსაც საბოლოო ჯამში შეცვალა საქართველო. მე ვერანაირად ვერ მოხვდებოდი სიტყვაზე 95 წელს პარლამენტში ჟვანია რო ჩამოსულიყო ამერიკაში და რო არ ეთქვა ჩამოდი შევარდნაძის ინიციატივას ნამდვილად არ ყოფილა ძალით გააკეთებია შევარდნაძეს. მე ნამდვილად ჩემთვის მისი სახელი არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ რომელიმე სხვა ადამიანი მისი სახელის გამოყენებას აპირებს სპეკულაციისთვის, ეს არის მათი პრობლემა და ძალიან პროკურატურას თქვენთან ექნება ამ საკითხზე შეკითხვა. კიდევ ერთხელ არასერიოზულია ეს ყველაფერი და მე დაკითხვაზე უარს ეტყვით. არა, კიდევ თუ შეკითხვები ექნება თავად სოფლიოს არც ერთ ქვეყანაში არავინ არ აწარმოებს პრეზიდენტის დაკითხვას. თუ ჩვენ გვინდა ტუმბა-იუმბას ტომი გავხდეთ საბოლოოდ. ესეც არის ერთი გამოსავალი. და მეორე არის, როცა არსებობს ინსტიტუტები და არსებობს წესიერება და არსებობს სამართლიანობა. და თუ გვინდა კიდევ ერთხელ ტუმბა-იუმბას ტომი იყო, რომელიც აღარ არსებობს ალბათ, იმიტომ რომ ყველა ქვეყანა განვითარდა რაღაცნაირად გავსადა, მათ შორის სამართლის უზენაესობის პრინციპები და გამომდინარე. ესეც არის, მაგრამ არავის არ ეშინია არც მათი მუქარების და არც მათი კმენების. ჩვენ რომ რაღაცა დანაშაულები გქონდეს ჩადენილი, ვახო. ჩვენ 1 ოქტომბერს ესე წყნარად და შვიდად ამ მთავრობას, ახალ მთავრობას ხელისუფლებას არ გადავავლით ის, ვისაც აქვს დანაშაულები ჩადენილი, ვისაც რაღაცა აქვს დასამალი, ვისაც რაღაცა აქვს ფული შესანარჩუნებელი სიტყვაზე, იმიტომ რომ ფული თუ მთავრობაში არ ახლა ვერ ინარჩუნებ, თუ ფული გაქვს მოპარული, მთავრობაში უნდა დარჩე, იმიტომ რომ დღევანდელ სოფლიოში აი პუტინი ხვალ რო წავიდეს მისი მილიარდები მას არ შერჩება, იმიტომ რომ არ არსებობს საბანკო სისტემა, რომელიც მოპარულ ფულს დღეს იუსტიციის მინისტრმა კიდევ ერთი საქმე ახსნა. ეს არის 26 მაისის საქმე. თქვენ ამასთან დაკავშირებითაც ექნება. ანუ ეს არის ძალიან რეზონანსული გახმაურებული საქმე. როდესაც აი თქვენ აღლუმი ჩაატარეთ, ანუ საზოგადოებაში არის ეს განწყობა, რომ თქვენ ჩაატარეთ აღლუმი, როცა იქ თურმე გარდაცვლილი ადამიანები იყვნენ. კი, მე 26 მაისს ადამიანები, ვინც ოცნებობდნენ, რომ პროვოკაციის შედეგად გავიხსენოთ რა მოხდა. რუსული ჯარი უნდა შემოსულიყო თბილისში. მათ თქვეს, რომ აგერ ვართ 500, 700, 1000 კაცი. მოვედით და უნდა შეგიშალოთ ხელი ეროვნული დღესასწაულის ჩატარებაში. ეროვნული დღესასწაული არ ეკუთვნის რომელიმე მთავრობას. აი ხა მინდა აგერ აგაკ ჩემ Facebook-ზე უბრალოდ მინდა გაჩვენოთ, როცა სახელმწიფო სიმბოლოების დამოკიდებულებას ვაჩვენებთ, ესეთ შემთხვევით გადავაწყებას და დავდეთ ჩემ Facebook-ზე ვერ მოვიტფიდე რაღაც რომელიღაც რეპორტაჟი იყო. პატარა ბავშვი დგას, ხელში უჭირავს ევროპის და საქართველოს დროშებს, რასაც საქართველოს დროშებს. საქართველოს დროშებს უჭირავს. აგერ მოდის შეხედეთ. მოდის ვიღაცა ძალიან ისეთ საეჭვო შეხედავს. ართმევს ბავშვს, პატარა ბავშვს საქართველოს დროშებს ნაპლეტებად ხევს. რატო გაჩვენებთ ამას? სახელმწიფო სიმბოლოები არ ეკუთვნის არც ერთ პარტიას. ამას ეთქობა გონია, რომ ეს ხუთშრიანი დროშა არის ნაციონალური მოძრაობის დროშა. ნუ ეს შეიძლება ამ კონკრეტული ადამიანის პრობლემაა. ძალიან ბევრი ადამიანს თქვენ ხო იცით, რომ ძალიან ხშირად ამ დროშას არ იყენებდნენ ამ მოტივით თავის აქციებზეც უნდათ, რომ ეს არის სააკაშვილის დროშა. უნდა შევეგუოთ, რომ ასე მოხდა. ძალიან ხშირად ასე მოხდა, რომ სააკაშვილის დროს ჩამოყალიბდა ახალი ქართული სახელმწიფო. ამას გინდა თუ არა თვითფასება იმათქნა ვიმართო, ვინც ამას აპროტესტს ვერ გაექცევით. ამის ნაწილია დროშაც, ჰიმნიც, გერბიც, მაგრამ რაც თავარია სახელმწიფო ინსტიტუტები, ეს მხოლოდ სიმბოლოებია, სახელმწიფო ინსტიტუტები არის ამის სიმბოლო. და ასევეა ჩვენი ეროვნული სიმბოლოების პატივისცემა, როდესაც ქვეყანა, რომლის ნაწილია ოკუპირებული, ატარებს სამხედრო აღლოს, ამ დროს გამოდიხარ და მინდა შეგახსენოთ, კადრებში ჩანს ხო ვინ გადაუარა მანქანა, ვინ დაიწყო პროვოცირება. რათ უნდა ამას გამოძიება რეალურად მოხდა. თუმცა იყო ადამიანის სიცოცხლის ხელყოფა ბატონი. კი, მოხდა, დაიღუპა პოლიციელი და ინიცირება ძალადობის მოხდა დემონსტრანტების მხრიდან. არა, სხვაებიც დაიღუპა. არა, ეს ყველაფერი დადგენილია და მოხდა და ძალიან ცუდი რაღაცა მოხდა, რომ ხალხი დაიღუპა, მაგრამ კიდევ ერთხელ მოვიდა. სახელმწიფოს აქვს თავისი მოქმედების წესები და თავისი კანონები და თავისი სიმბოლოები. და თუ ვინმეს უნდა ძევლად აიყვანოს ეროვნული დღესასწაული. საქართველოს დროშა ათრიოს ფეხქვეშ. ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს ძალადობის გამოწვევი, მაგრამ ძალადობა, როცა ძალადობით მოდიან შენზე, ძალადობით აკეთებენ, ნუ ვაქციოთ სიმბოლოებად იმათ, რაც სიმბოლოები არ არის. ყველა ქვეყანაში სახელმწიფო უზრუნველყოფდა იმას, რომ ეროვნული დღესასწაული ჩატარებულიყო. სხვა საკითხია პროფესიონალიზმი პოლიციის, რამდენად გადაამეტა. ეს ჩვენ თვითონ მაშინ ბევრი ადამიანი გავუშვით და ყოველთვის მაწუხებდა ესეთი რაღაცები, ყოველთვის ვცდილობთ, რომ კიდე მეტი ხალხი უკეთესად მოგემზადებია, მინიმალური ძალა გამოყენებულიყო, რა თქმა უნდა ეს ასეა. მაგრამ ეხლა რო დავიწყოთ ლაპარაკი, რომ თურმე პოლიცია
საერთოდ არ უნდა მოქმედდეს სიტყვაზე კრიმინალის მიმართ, ხო? არ უნდა მოქმედდეს, როცა მას ესვრიან, არ უნდა საპასუხოდ არ უნდა ესროს. რა თქმა უნდა, უდანაშაულოს არ უნდა ესროდეს. რა თქმა უნდა, იარაღს ეს ყველაფერი ბატონ მიხეილ გასაგები, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა ესერთია, ხო? მაგრამ ადამიანის სიცოცხლე არის შეუფასებელი. კიდევ ერთხელ მე ადამიანის სიცოცხლე არის შეუფასებელი, მაგრამ ვინ მოახდინა ინიციატივა? ჩვენ მივიყვანეთ ის ხალხი, ეს პოლიტიკური ლიდერები, რომელიც გამოკურცხლეს იქიდან გაიქცენ. ჩვენ მივიყვანეთ. ეს ერთია პოლიტიკური ლიდერების პასუხისმგებლობა. აბა რა უნდა ექნა მთავრობას, რომ გაიოქმები აღლუმი მის გამო რომ მათ გადაწყვიტეს ამის ჩაშლა? არა, ხოშელებოდა რომ ადამიანები არ დაუყულეს. რა თქმა უნდა, პოლიცია კიდევ ერთხელ ორი ადამიანი დაიღუპა უბედური შემთხვევის გამო. და ეს დადგინდა დოკუმენტურად და დანარჩენი ადამიანები დაიღუპა ეს ორი. პოლიციელ ბურჯანაძის ესკორტმა გადაუარა, პოლიციელს მოყავდა დაკავებული პირი, ჩაოლებრად მოყავდა ეს კადრებში კარგად ჩანს და ორივეს გადაუარა. მაგრამ სახურავზე ადამიანების გვამები იდო ბატონო მიხეილ. უბედური შემთხვევის გამო დაიღუპა. და უბედური შემთხვევა ნამდვილად ვიცი რომ უბედური შემთხვევის გამო იყო და ეს მეც რა თქმა უნდა ძალიან მაწუხებდა და რა თქმა უნდა როცა გავიგე ამ აღლუმის შემდეგ რამდენიმე დღეში როცა მოხდა რომ ეს ხალხი აღმოჩინეთ, რა თქმა უნდა მძიმე იყო. არის მოსაზრება რომ ეს არ იყო უბედური შემთხვევა, იქ თქვა იქ რომ თითქოს დენმა დაარტყა, მაგრამ ეს ნამდვილად ასე იყო. და ამას ნამდვილად ასე იყო და რომ გავიგეთ ძალიან ყველანი ვიყავით ძალიან გაბრაზებული. 7 ნოემბერს ბევრად უფრო მასშტაბური რაღაცა იყო და არავინ არ დაღუპულა, ღმერთმა გადაგვარჩინა და აქ იყო პატარა რაღაც აქცია შედარებით, ძალიან პროვოკაციული, ძალიან ცუდი, მაგრამ მოხდა ესეთი უბედური შემთხვევა. მაგრამ ბოდიში ხდება, რომდენ ქვეყანაში არ ხდება და სადაც ხდება. გასაგებია, უნდა გავიზარდოთ, უნდა გავხდეთ სახელმწიფოებრივად მოაზროვნეები და ეს ერთი. მეორე როცა მეუბნებით დანაშაულების და იმის, ხო? აი მაგალითად ერთ საკითხზე გეტყვით ვანო მერაბიშვილს მაგალითად რამდენჯერაც დაიბარეს, მან თქვა რომ ყოველთვის იყო პოლიტიკური მოტივით. მაგალითად თუ კი შეკითხვები გაჩნდება და დაიბარებენ სანდრო გირგულიანის საქმესთან დაკავშირებით, ესეც იქნება პოლიტიკური მიზნით დაბარება ბატონო მიხეილ. აი პირდაპირ წერია სასამართლოდ მე წამოვიღე სტრასბურგის სასამართლოს დასკვნაში რომ სასამართლო გაოგნებულია იმ შეთანხმებული ქმედებებით, რომელიც ხელისუფლების სხვადასხვა შტოები მოქმედებდა და ამ საშინელი კვლევების საქმეზე მართლმსაჯულება არ აღსრულებული. მეტყვით რომ იუსტიციის მაგრამ ანუ ეს ასე წერია აქ. ხო, ეს ერთი. ის ხო მარტო არ წყვეტდა და ყველა მიცის ეგ ძალიან კარგად ვიცი მექანიზმები როგორ მუშაობს, ეს ჩაოლებრივი ბიუროკრატიული პროცედურა, მაგრამ სხვა რაღაცაში ეს. აი კონკრეტულად ვიძახით, აი მაგალითად, ყველაფერზე არის ეს. თქვენ არ მოგწონთ დღეს პოლიცია როგორ მუშაობს, უყურებდი ამას 3 დღის მოსმენას. 26 მაისი, 7 ნოემბერი. თქვენ არ მოგწონთ ისა გვირგვლიანი. თქვენ საგადასაღადო ამნისტია გინდათ? თქვენ გინდა თქვენი ფული მოპარული იქამდე დაგვაკომპლექსეს მართლა რომ ჩვენ თქვით რომ საგადასახადო ამნისტია რომელიც ერთადერთი შანსია ეხა ეკონომიკაში არის მართლა სტაგნაცია და ერთადერთი შანსი რომ ეს ეკონომიკა გავაცოცხლოთ არის სრულმასშტაბიანი ფინანსური ამნისტია ჩვენ გავაკეთეთ თავიდან გვქონდა ჩაფიქრება როგორც სრულმასშტაბიანი ვარდების რევოლუცია და მე 80% გავაკეთეთ და ის 20% აღარ გავაკეთეთ ეხა ვეუბნებით რომ 100% გავაკეთოთ თუნდაც ის 80 გავაკეთოთ და ამაზე პასუხი რა არის არანაირი ამნისტია ესე იგი იმიტომ რომ თქვენ რაღაც ფულები გაქვთ სადღაც მოტეხეთ თქვენ გაქვთ ბიზნესები და ამის ეგრეთ წოდებულ გაპრობებას ვცდილობთ ჯერეთი ეს არის სრული ტკნარი სიცრუე და მეორე კარგი თქვით ამაზე დავკომპლექსდა უკვე ზურა ჯაფარიძემ შეიტანა მეორე პაკეტი თქვა რომ შეეხოს მარტო მცირე და პატარა საწარმოებს თუმცა დიდი საწარმოები მაგალითად ეხა რომ გააჩერეს რო აჩერებენ ლომის იქ რამდენიმე დიდ ქარხანას მცხეთის რაიონში რომელიც დაასაქმა ასობით და ათასობით ტოლვილი იმის გამო რომ არ მოწოთ პოლიტიკურად ესა იმათაც უნდა შეხებოდათ მაგრამ კარგი თუნდაც შევახოთ ელიავას ბაზრობის ჯიხურებს თუნდაც შევახოთ პატარა გადამამუშავე მზესუმზირის საწარმოს რომელიც მოკედეს თუნდაც შევახოთ ახალ საწარმოებს რომელიც ახლა წყალტუბოში ვიყავ გუშინ ფრაქციასთან 3 დღის წინ შემდეგ ვივახშმეთ ფრაქციის შემდეგ და წავედით ერთი რესტორანი რამდენიმე დიდი რესტორანი გაიხსნა იმის იმედით რომ წყალტუბო რაც გვენდოს ხალხი რომ წყალტუბო განვითარდებოდა ეხლა წყალტუბოში ძირითადად პროექტები არის გაჩერებული და მაგრამ ამ ხალხს ეხლა რაღაცა მაინც უნდა გაუკეთოთ ვინც გვენდო და ამ პროექტებს მიეღო ამიტომ თქვენს დროს როცა ხელისუფლებაში და ახლა რა სიტუაცია მოდი ვისაუბროთ მე წამოვიღე მე ვიცოდი რომ ჩვენ ამ თემას შევეხებოდით წამოვიღე სია ბიზნესმენებს რომლებიც ჩივიან დღეს 150 კაციანი სია რომელიც ამბობს რომ მათ ქონება წაართვეს უკანონოდ მოექცნენ და ასე შემდეგ დაატერორეს
და ძალიან ბევრი საქმე შედის ასეთი პროკურატურაში. როდესაც თქვა ბიზნესზე საუბრობთ, მოდით დავიწყოთ იქიდან, თქვა რომ თქვენი ხელისუფლების ყოფნის დროს რა იყო და დღევანდელ სიტუაციაზეც ვისაუბროთ, კი ბატონო, მაგრამ 150 კაციანი სია მარტო მე წამოვიღეთ ეს რა არასამთავრობო ორგანიზაცია. თუ 5000-საც მეუბნები. ანუ ეს იყო სისტემური ხასიათი, როდესაც 150 ბიზნესმენი ჩივის. მოდი შევხედოთ, სად იყო საქართველოს ეკონომიკა 2004-ში და სად იყო საქართველოს ეკონომიკა 2012-ში. პირველი 4 წლის განმავლობაში ჩვენ მქონდა საშუალოდ ორნიშნული ზრდის, ესე იგი 10%-ის ფარგლებში, რაც არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მაჩვენებელი, მაღალი. და შემდეგ კრიზისში მქონდა 3%-ი ცოტა მეტი ვარდნა, მაგრამ მაშინ როცა მაგალითად თურქეთს მქონდა 10%-იანი ვარდნა, ბალტიის ქვეყნებს 25%-იანი ვარდნა და შემდეგ უკრაინას 15%-იანი ვარდნა, ეს ჩვენ გარშემო ქვეყნებს ვიძახი. და ბოლო წლებში მქონდა 6, 7 და შარშან მქონდა 8, მაგრამ არჩევნების გამო ჩამოვარდა 7-ის ქვეყნა. ეხლა რატო ყვები ამას ყველაფერს? და წელს მქონდა 10. ეს ხო ყველაფერი არის, ეს ხო არ არის მე ნავთობის ფული და გაზის ფული რომ მე ჩვენ არ აქვს. ეს ფული შექმნა, ეს შექმნეს ქართულმა ბიზნესთან. ამიტომ მე ამ თავრობა არ მიიწევს თავისას, ქართულმა ეს არის ობიექტური ციფრები. მეორე, საქართველოს ბიუჯეტი. საქართველოს ბიუჯეტი იყო სადღაც თუ არ ვცდები 600 მილიონი საბოლოო ჯამში და დიდიცად პრაკრუტკების ხარჯის ხოჭოს ეგრეთ წოდებული მათი ტერმინი იყო და ეს დაგვავიწყდეს ტერმინი, ესე როცა ვითომ შედიოდა ბიუჯეტში და სინამდვილეში უკან მიდიოდა ისევ. ეხლა თუ არ ვცდები სადღაც არის 6 მილიარდზე თუ 8 დოლარებზე უკან მოვდივარ უკვე მეტი, ხო? ესე იგი ეს ფული საიდანაც ხმოვიდა გადასახადების აკრებით მოვიდა. ესე გადასახადების რახან ავკრიფით და რახან გავათეთრეთ, ესე იგი საიდანაც მოდიოდა ეს ფული. ეს არის ობიექტური რეალობა. რეალობა არის ის, რომ როდესაც დასაწყისში ბიზნესი შედიოდა სანიტარული ინსპექცია, საგადასახადო ინსპექცია, შრომის ინსპექცია და ყველაფერს ჯიბეში იდებდა. მოხდა გათეთრება, ბევრი ინსპექცია მოაშორეთ, შედიოდა საგადასახადო აშენა. ეხლა რაცაც თქვენ მეუბნებით. კონკრეტული ფაქტები, კონკრეტული ჩამოთქმევის, რასაც მეუბნებით თქვენ ახლა. თქვენ მეუბნებით კი დატერორების აქ იყო საუბარი პროკურატურა რაღაც მომენტში ჩვენ უნდა ბიზნესთან გაგვეწია მთლიანად აქეთ. როგორც გავწიეთ სხვა ორგანოები, როგორც მაგალითად პოლიცია აღარ შედიოდა, სანიტარული და რაღაც სისულელები აღარ შედიოდნენ, პროკურატურაც უნდა გაწეულიყო. პროკურატურა როცა შედის რაღაც მომენტში მოხდა უკვე შევიდნენ ამ სპორტში, რომ მოდი ახლა ჩვენ ყველაფერი გავათეთრეთ და მოდი ახლა გავუკაცებთ და შედიოდნენ საკონტროლო შესყიდვებზე შედიოდნენ. და როცა შენ საკონტროლო შესყიდვაზე შედის, რომ იუსტიციას რო აშენებ და ფული არ უნდა მოიპაროს, იქ ვიღაცა ეს მესმის და კალკია. როცა შენ ელიავას ბაზრობას ჯიხურს შედიხარ და პროვოკაციაზე მოკავს და მე ამას გამოაყადაგებ, ეს ძალიან ეს ერთი, როდესაც კერძო, აი თქვენ ბატონო მიხეილ, რა თქმა უნდა ძალიან კარგად გესმით, როდესაც ადამიანს კერძო საკუთრებას წაართმევენ და დაჩაგრავენ, იმისთვის ბევრი რამე სულ ხდება. ყველა ადამიანს უნდა კონკრეტულად მიყვეთ, მაგრამ აი მაგალითად აქ რიყეზე, ხო? აი კონკრეტულ მაგალითს რო ვიხოთ, რიყეზე იყო რამდენიმე ათეული რესტორანი. თითქმის ყველა მათგანი იყო უკანონო. ვისაც ჰქონდა და პრაქტიკულად ყველა მიიღო კომპენსაცია, მაგრამ ბევრი მათგანი დღეს აბსოლუტურ უმეტესობა ჩივის. ზოგი ეკუთვნოდა აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ავტონომიური რესპუბლიკის მაშინდელ მთავრობას, ზოგი ეკუთვნოდა რომელიღაც რაიონის პროკურატურას, ზოგი ეკუთვნოდა სასამართლოს ხალხს. ეხლა ეს ხალხი მე მიმაჩნია, რომ ამ ხალხს რიყეზე რესტორნები არ უნდა ქონოდა, იმიტომ რომ ეს იყო უკანონო, ეს იყო კორუფციული გარიგების სქემა, ყველა ეს ადამიანი დაბრუნდა უკან. და ახლა ჩივის. ამიტომ არის ხალხი, ვისაც ეს ცოტა ადრინდელი პერიოდია. ბოლო პერიოდის არის ხალხი, ვისაც ჰქონდა ლეგიტიმური, ახლა მეორე ადამიანი. ანუ ამას პროკურატურა, ან თქვენ პროკურატურას ადანაშაულებთ, რომ თბილისში დაშენებული უმაგრესი ხიდი. იქ იყო მიწის ნაკვეთი ვიღაცა სადაც უნდა შეიძლება ხიდი. რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანაში როცა ესეთი რამე ხდება, აუცილებლად საზოგადოების საჭიროების უნდა წამოიღო და მიცეს სხვა რაღაცა. ამ კაცს მიცეს რამდენჯერმე დიდი ნაკვეთი. ტელევიზორში ნახე ეს ხო არ ვიგონებ რაღაცას, ხო? მე ეხლა როცა ეს ყველაფერი ამოტრიალდა, ეს კაცი მოვიდა, რა თქვა რომ ის კი მომცეს, მაგრამ ის ცოტა უარეს ნაწილზე იქვე არის 2 კილომეტრში და თავარ ტრასაზე. ეხლა ეს დამიბრუნეთ და კომპენსაციაც მომეცით და ხიდი არ შენდება იმის გამო, რომელიც მომსახურებდა ყოველ დღეს 10,000 თბილისს. რომ ამ ადამიანმა ეხა იჭრა. ამიტომ იყო ესეთი შემთხვევები და იყო სრულად იყო სრულად შეიძლება ხიდი საზოგადოებრივი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ კერძო საკუთრება უფრო ლეგიტიმური შემთხვევები. კერძო საკუთრება, საზოგადოების საკუთრება ერთმანეთში უნდა იყოს ჰარმონიაში. ერთი ან მეორე უფრო მნიშვნელოვანი არ არის. ზოგადად ის რომ ადამიანს ჰქონდეს თავისი დაცულობა, ეს არის ყველაზე მთავარი ყველა საზოგადოებაში. მაგრამ ადამიანის დაცულობის ნაწილია კერძო საკუთრება და ადამიანის დაცულობის ნაწილია რომ ეს არის მისი სახელმწიფო, მისი ქალაქი, მისი თემი, მისი რაიონი და რა თქმა უნდა, თუ რამეს თმობს საკუთარი ნებით შეიძლება თმობდეს, მაგრამ თუ დღეს ჩივის ეს ადამიანი ძალიან საყურადღებოა ეს ყველაფერი. მაგრამ
კიდევ ერთხელ მეორე. ყველა ეს შემთხვევა არის გასარჩევის სასამართლოს მიერ. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ სასამართლო იყოს დამოუკიდებელი. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ სამოქალაქო ომი კი არ დავტეხოთ ბევრი ქონები დავებს, იმიტომ რომ ეხლა ძალიან ბევრი ტალახიც მოყვა ხო ამას. ბევრი ეხლა იქ მაგალითად პოლიტპატიმრად გაუშვეს, ერთ პოლიტპატიმრების იდეა სრულელური იყო თავისთავად, მაგრამ გაუშვეს ადამიანი, ვისაც ყავს კონკრეტული ადამიანების გაღლეტილი. და ეს ქალი ეხლა დარბის ხან აქ მოდის, ხან პრეზიდენტ პრემიერთან მიდის და აი გეგმულიან ეს თემას ბატონ მიხეილ საუბრობთ. აი გამოვიდა ეს ქალს კონკრეტულად ვიღაც ადამიანმა აფერისტმა თაღლითმა წაართვა ბევრი ფული. მე ეთყობა სხვაგანაც გადაიხადა ფული და პოლიტპატიმრად გამოუშვეს. ისე რომ ამ ხალხს არა მხოლოდ კომპენსაციას არ აძლევს, ეუბნება რომ გმირი ვარ ეხლა და შენ ვის დაკარგვი ხარ საერთოდ. ამიტომ ესეთ შემთხვევებიც არსებობს. და ეხლა ამ ახალ ტალღას მოყვა ბევრი შლამის და ბევრი ტალღის. ამიტომ ეხლა მნიშვნელოვანია რომ სასამართლომ ეს ყველაფერი გააცალკეოს, არ გამოიწვიოს სამოქალაქო დაპირისპირება, ქვეყანას ეხლა ჭირდება შვილობა და განვითარება, მოახდინოს იმ საქმეების სწორად განხილვა, რაც განსახილვია და იმისი უამრავი საქმე შედის პროკურატურაში. არ აქვს თავრობას, რანაირად შეიძლება თავრობამ უთხრას პროკურატურას, რომ მოდით ახლა არ განიხილოთ ეს საქმე, როგორ შეაჩერებს ამას, თუ კი არსებობს მომჩივანი, რომელსაც შეაქვს მუდმივად განცხადებები და ძალიან ბევრია, რაოდენობა ძალიან ბევრია პროკურატურაში, რა ბერკეტი რჩება ივანიშვილს, რომ ესე იგი გააჩეროს ეს ნაკადი. როგორ რა ბერკეტი რჩება? პროკურატურაში თუ კი შედის ბიზნესმენები ჩივიან, რომ ჩამომართვეს ქონება, თუ კი ადამიანები წერენ, რომ სამართლო დაიჭრა. ყველაზე ცუდი რაც შეიძლება მოხდეს. დღეს ხალხს სჭირდება კონკრეტული რაღაცები. დღეს ჩვენ მთელი ყურადღება გადაიტანეს სად? ყველაფერი რაც ხდება იმათი ბრალი იყო. ყველაფერი თუ რამე ცუდი მოხდა, გაიხსენეთ 26 მაისი, 7 ნოემბერი, იმათი ბრალი იყო. გაიხსენეთ, არ მოგწოთ ახალი ჯანდაცვისა, გაიხსენეთ გირგულიანი, ეს ყველაფერი. ეხლა ჩვენ ისევ იქ მივდივართ. მე აქ არა ვარ იმისათვის, რომ ვილაპარაკო მარტო წარსულს. რამდენიც გვინდა ვილაპარაკო წარსულს და მემუარებს დავწერო, როცა ვიქნებ 90 წლის ამ წარსულს ამოვწურავს და ეხლაც ბევრჯერ გამიწევდა. მთელი გადაცემის პირველი ნახევარი მიუძღვეთ ამ წარსულს ლაპარაკს. მოდი ეხლა ვილაპარაკოთ დღეს რა ხდება. დღეს არა, დღეს რა ხდება? დღეს არის სერიოზული პრობლემები. კი, ამაზე ვილაპარაკებთ, მაშინ მე მესმის თელი ეს პერიოდი ხელს უშლის იმაში, თუ ყველაფერი არ მოგწონს, ეს არის იმის შედეგი, რომ 7 ნოემბერი 26 გირგულიანი, თუ რამე დღეს ცუდი ხდება, იმიტომ რომ პრეზიდენტს ხდება ეს უფლებამოსილება, კიდე კარგი, მივეცით უკან ეს უფლებამოსილება, ამაზეა სულ ლაპარაკი. ლაპარაკია იმაზე, რომ იმის მაგალითად, რომ აუხსნან, რომ აი ეს ყველაფერი რაც უნდა გაკეთებულიყო, კეთდებოდეს, რატო არ კეთდება 90% შემთხვევაში. გაიხსენეთ 26, გაიხსენეთ იმედი. იმედი უნდა გავიხსენოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ჯერ იმედის ეთერში ვარ, რომ არ ვიყოთ, მაინც უნდა გავიხსენოთ. მე მაინტერესებს მართლა, როგორ აფასებ თქვენ იმას, რაც მოხდა, იმ გადაწყვეტილებას, რომ ტელეკომპანია იმედი დახურულიყო ასეთი ფორმით. მაინტერესებს ეს დეტალები, როგორ იქნა მიღებული საერთოდ. მოდით ეხლა დავუბრუნდეთ ის, მოდით ეხლა ფაქტებს დავუბრუნდეთ, როგორ იყო. თბილისში იყო მასობრივი არეულობა. იყო შეტაკებები ქუჩაში. იმედის კონკრეტული წამყვანები მოუწოდებდნენ ხალხს შეკრებისკენ და შეტაკებებისკენ, ეს კარგად გვახსოვს ეს კადრები. არა, როგორ იძახეს, იდგა აგერ სამებაში და ეხლა სამებაში შემოიჭრეს სრული სიცრუე. მაგრამ ეს ყველა შემოიჭრენ არ ვთქვამს. ხო, არ იყო ეგეთი ფაზა, მაგრამ არა, ჩართვაში რო ჩამებაში შემოვიდა გაზი და შემოდის. თუ კი ეს ასე იყო და მიგრაშ, მაშინ კონკრეტულმა ადამიანებმა რატომ არ აგეს პასუხი? კონკრეტული ადამიანი იქ სიტუაცია იყო, როდესაც თბილისში ყველაფერი გადაიზრდებოდა მასობრივ არეულობაში. მაშინ რაც იმედი დაიკეტა რამდენიმე დღით თავრობის მიერ. მე გამოაცხადე ჩემი გადადგომის შესახებ და მაჩვენეთ სოფლიოში ქვეყანა, სადაც ტელევიზიის რამდენიმე დღით დახურვის და თუნდაც მიტინგის დაშლის. თქვენ გქონდათ სხვა არჩევანი მაშინ? რა თქმა უნდა. მე მქონდა ისეთი არჩევანი, რომელიც მქონდა სოფლიოს 100 დემოკრატიული ლიდერი 99 დარჩენილი ყავდა გამიგზელება ჩემ პარტიას. დაიხურა დამოუკიდებელი ტელეკომპანია ასეთი ფორმით რატომ იხო? ზუსტად ეგრევე დახურეს უნგრეთში ერთ ტელეკომპანია. და არავის არ უთქვია რომ უნგრეთი არ იყო ზუსტად ეგეთ სხვა გარემოებებში. არავის დაახურეს. თქვენ ფიქრობთ დღესაც რომ ეს არ იყო თქვენი შეცდომა? მე მიმაჩნია რომ არ უნდა მივსულიყავით იმ სიტუაციაში, სადაც აღმოჩნდით. იქ უკვე გვიან იყო მოქმედებები. სხვა ფორმით ტელევიზიის გაშიშვა არ შეიძლება და მაინც და მაინც. ფორმები და იქ როგორი მოქმედა იმ პანიკურ სიტუაციაში, როცა მასობრივი არეულობები იყო ყველგან და როცა საქართველოს სახელმწიფო მექანიზმი, რომელიც იყო ჯერ კიდევ ძალიან სუსტი და ძალიან ჩამოუყალიბებელი იყო, ჩამოშლის პირას. ეს არის სხვა თემის და განხილვის საგანი. მე ვფიქრობ, რომ დღეს ბევრად უფრო მყარი იყო არის სახელმწიფო მექანიზმი, მაშინ ბევრად უფრო სუსტი იყო და ასე მოხდა. მაგრამ მოდი შევხედოთ, ეს გადაწყვეტილება მივიღეთ ყველამ ერთად და რამდენიმე დღეში იმედი გაიხსნა უკან. მაგრამ შემდეგ ის არა, მე ვინ დახურა?
მე დავხურე მე მოხდა სკანდალი თქვათ ეხლა პირდაპირ თქვენი დამფუძნებელი გაიხვია ძალიან უხერხულ სკანდალში რომ მე ნამდვილად არ ყოფილა მოგონილი და აბკაც ხონდა დადებითვისები და უარყოფით მე ნამდვილად არ ეხლა და გარდაიცვალა ნამდვილად არ ვაპირებ მასზე ან ცუდის ან მე მაჩნია რომ ძალიან ნიჭიერი ადამიანი იყო ნამდვილად და მე მქონდა მასთან ეხლა ძალიან ახლო და მეგობრული ურთიერთობები არა მაგრამ ყოფილვარ და როგორც გაირკვა მე იწერდა ხოლმე ჩემ იქ 1-2 მისვლას და ესეც გამოვიდა საუბარი იყო მაგრამ იყო რუსი ოლიგარქი კონკრეტულად მე გაება სკანდალში და მისი ტელევიზიის დამფუძნებელია მაგრამ მოხდა ისე მისი ტელევიზიის ფლობელი გახდა თქვენი ადმინისტრაციის მისი ტელევიზიის დამფუძნებელია ის დახურეს ვერავინ ვერ დახურავდა მათ რო არ და ხელმძღვანელებმა მათ რო არ გაეკეთებიათ ეს და ახლა ალბათ არ მოგვეტყვები რომ არც მიწოლილ ვართ არც ჯოზეფ კეისთან დაკავშირებით მინდა კითხო საბოლოოდ მოხდა ისე რომ აღმოჩნდა ტელევიზიის ხელმძღვანელად გიორგი არველაძე თქვენი ადმინისტრაციის ყოფილი უფროსი თქვენი ეკონომიკის ყოფილი მინისტრი როგორ მოხდა ეს ყველაფერი ჯოზეფ კეი მისცა ჩვენება ალბათ იცით თქვენ ამის შესახებ ალბათ კი არა იცით იმიტომ რომ გამოხმაურებაც იყო თქვენი პრესპიკერის მხრიდან რომ თქვენ მას ესაუბრეთ მობილური ტელეფონით და უთხარით რომ დაუჯერეთ კეზერაშვილს რასაც ის გეტყვით ისე ეთელიად წაიკითხეთ ეს და მიხვდებით რა სისულელები ლაპარაკა არ გქონიათ ასეთი მე კიდე ერთხელ გაჩვენეთ რა ილაპარაკა და ყველა მიხვდება რომ საქმე გვაქვს ჩაულებრივი აფერისტი ასე რომ ეხლა საუბარი ძალიან კონკრეტული არის რა ეს ტელევიზია იყო უპატრონო დაიხურა მათი მფლობელების მიერ და მე ბევრი პროცესი თქვენი თანაგუნდელი როგორ გახდა ასე და საბოლოო ჯამში დღეს ეს ტელევიზია საბოლოო ჯამში ამ ყველაფრის შედეგად არავის დაძალებით არის ბადრი პატრაკაშვილის ოჯახის ხელში და მე ვფიქრობ ეს არის სამართლიანი და სამართლიანი რო არის და არც არავის არ გაუძარცვეს თელი ამ წლების განმავლობაში იმედის განვითარება ხდებოდა და მე მგონი არ მოიტყუებიან ოჯახის წევრები რომ ნახონ რომ არავის არაფერი არ გაუძარცვა პირიქით მატერიალური ბაზა რაც მე შევისწავლე ხა მე უსუსტად ისე იმედი არის ბევრად რომ დიდარი ტელევიზია დღეს ბევრად რომ განვითარებული ბევრად რომ კარგი ბაზით თავის ძროზე ყავდა ძალიან კარგი ჟურნალისტები და ბევრი კარგი ჟურნალისტი არჩა მათ შორის თქვენც მუშაობდით იქ ასე რომ საუბარი იმაზე რომ ეს ტელევიზია ვიღაც გაფლანგა სახშა იყო შეუძლებელი როგორც თქვენი თანაგუნდელის როგორც კი ოჯახმა მოინდომა ეს ტელევიზია დაიბრუნა არჩევნების შემდეგ როგორც კი ოჯახმა მოინდომა ეს ტელევიზია დაიბრუნა უკან და სამართლიანობა ამ მხრივ არის სრულიად დაცული ამიტომ ეხა საუბარი მაგრამ სხვა რაღაცაზეა საუბარი დღეს ამაზე კი არ მიდის შეტევა რომ იმედების ხებს იმედი არის პატრაკაშვილების და არის პატრაკაშვილების საუბარია სხვა რაღაცაზე რომ და იმ კაცის დაფუძნებულია მართლა და სამართლიანი რომ მისი ოჯახის წევრები ვიცა და ამ შეკითხვა ჩდება ლოგიკურად ამ წლების განმავლობაში არ იყო სამართლიანი ვისკაცი ამ წლების განმავლობაში არ იყო სხვა სრული გამოთქმი ალბათ მე არ ვარ ამ დეტალების მართლა რომ საქმის კურსში და მართლა არ ვაპირებ იქ იყო ბოდიშო იქ იყო შიდა ოჯახური დავა თქვენ ხო კარგად იცით რა იყო ეს კეი ვინცაც მე ლაპარაკებ ვინ იყო ჩემ ბამიდაშვილი იყო არა რაზე ჩემი მამიდაშვილი იყო ჯოზეფ კეი გასაგებია მაგრამ ის ჩვენებას აძლევს სადაც არა ეხლა რასაც ვეუბნები ჩემი ოჯახის წევრმა წაიღო პატარკაციშვილის ოჯახის წევრმა წაიღო ხო ის ზეწოლაზე არა რა თქო პატარკაციშვილის ოჯახის წევრმა წაიღო ჩემ მამიდაშვილს რო წაიღო გიორგი არველაძე ნუმიტრია ჩოლები დირექტორი იყო ჩემ მამიდაშვილს რო წაიღო ან ჩემ ძმაკაც ან ჩემ რომელიმე მაშინ ამას მივიღებდი მისი ოჯახის წევრმა წაიღო მისი ოჯახში იყო დავა და ამის შემდეგ დღეს როცა ეს აფერისტების გვერდზე გაიწინა ყველაფერი ჩაოლებრივად ოჯახმა დაიბრუნა ტელევიზია რა არის გაუგებარი არა გასაგებია მაგრამ კეისთან ოჯახსაც აქვს ბევრი შეკითხვა მაგრამ მე ნუ გამრევ ძალიან გთხოვთ არა ის აძლევს შენებას მე ნუ გამრევ ის აძლევს შენებას სადაც ძალიან უცნაური გვარია კეიმან რაც არის ეს არის ნუ გამრევთ ეხა გასაგებია მაგრამ პატრაკაშვილებს შორის დავაში ეს პრეზიდენტი ჩვენებაში ფიგურირებს ბატონ მიხეილ მე შეკითხვა და ეს ფიგურირებ ასავალ-დასავალის ყველა სტატიაში მათ შორის ორგანოებს ვაჭრი ხალხს ბავშვებს ჭამ 10 მილიარდი მაქვს რაღაც გადანახული ოქროს აბაზანაში ვიმყოფებით ასე ხა მე რო გავცენ ყველაფერს ამას პასუხი რამდენა
ავანტყოფურ ფანტაზიაში მოხდება ვიღაცის რაღაცა, ვისაც უნდა ეს დაიჯეროს, ვისაც თუ ამიჯეროს. მე ამ ადამიანებს ვიზიარებ, ამ ადამიანების პრობლემას, მაგრამ მე ნამდვილად ვერ გავუგებ. გადავიდეთ სხვა საკითხზე. და აი ამ შეკითხვის შემდეგ უკვე დღევანდელ ვითარებას და მომავალზე ვისაუბროთ. მე მინდა კითხოთ იმის შესახებ, რაზეც თქვენ უკვე ისაუბრეთ, შანტაჟი, მათ შორის პირადი ცხოვრების ამსახველი მასალების გამოქვეყნება და ასე შემდეგ. და თქვენ ამბობთ, რომ წინა ინტერვიუებში თქვით, რომ ასეთი რამ თქვენი 9 წლიანი მმართველობის განმავლობაში არ ყოფილა, რომ რამე გამოქვეყნებულიყო და ასე შემდეგ. მაგრამ არჩევნებამდე სულ ცოტა ხნით ადრე მე მინდა გავიხსენო ბიძინა ივანიშვილის დაცვის წევრის სახელით გამოქვეყნებული მასალები. ეს საქმე გაიხსნა, აღმოჩნდა პროკურატურის ვერსიით, რომ თქვენი ხელისუფლების სამართალდამცავი სტრუქტურების მაღალჩინოსნები იყვნენ ამაში გარეული, ბრალდებულები არიან. ეს არ არის პირადი ცხოვრების ინფორმაციის გამჟღავნება, რაც სურმავას ჩანაწერებს, სურმავას სახელით ჩანაწერებში. მე ნამდვილად არ ვიცი ამ კონკრეტულ საქმის ასეულად ასე. მე ვიცი, რომ ეს კაცი მათიანი იყო და შიგნით ჰქონდათ პრობლემები. ეს სხვა თემაა. მაგრამ თუ ეს ჩანაწერები არსებობს, გამოქვეყნე. იმიტომ რომ ეხლა თქვენ მეუბნებით, რომ ამას ამბობთ, გამოქვეყნე. აი ეს გამოაქვეყნა, იმიტომ რომ იმდენი ტყუილი ითქვა უკვე. იმდენი გამოდიან და იძახიან, რომ არის თქვენ ამ საქმით დაინტერესდით ბუნებრივია. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მონაცემები, როცა მოიცა და ეს ის იგივე ხალხი არის, ვინც იძახოდა, რომ ეს ყველაფერი ყალბია. ჩანაწერები. ხო იძახოდა. თუმცა საქმე გაიხსნა. როგორ ან მაშინ იტყვებოდნენ თუ ეხლა იტყვებოდნენ. არა, კონკრეტული ადამიანები რას ამბობენ, სხვა არის. მეგეუბნებით პროკურატურის. ეს არის შინაგან საქმეთა მინისტრი. თავარი ბიზნესის მაყურებელი იქა. თავარი ხალხი. არჩევნების ხო იძახოდა ეს ყველაფერი მონტაჟი და სისულელე. მაშინ იტყვებოდნენ თუ ეხლა იტყვებოდნენ. მაგრამ არა, გასაგებია მე გეუბნებით პროკურატურის მოსაზრებას. პროკურატურაშიც ეს ხალხი. პროკურატურაშიც ეს ხალხი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. თუ მათ რა თქოს ამ ჩანაწერების არჩევნების წინ რადიკალურად განსხვავდება სრულიად საწინააღმდეგო. ეს რას ცვლის? ფაქტია რომ ცვლის იმას, რომ ესე იტყვება ეს ხალხი. სიცრუე არის მათი. მაგრამ ჩვენ მოვისმინეთ. მოიცა, მეც იურისტი ვარ, ხო? ამერიკულ სასამართლოში და ნიუ-იორკში მაგ დამთავრებული უნივერსიტეტის სასამართლოში შეიძლება დავდიოდი იურიდიულ ფირმაში მუშაობ ნიუ-იორკში. ადამიანები ერთხელ იტყვება საზეიმოდ, იმას მეორედ იმის ჩვენებას არანაირი აზრი არ აქვს. ამ ხალხმა მოიტყვა ან მანამდე, ან შემდეგ. მაგრამ ეს ჩანაწერები რა, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ. ირაკლი ალასანიას გუბას სანიკიძის ხვების. ხო იძახოდნენ რომ მონტაჟია. თქვენი ინფორმაცია. ხო იძახოდნენ რომ მონტაჟია, ბოდიში. და შემდეგ იძახოდნენ რომ მართალია, ხო, როდის იტყვებოდნენ? პროკურატურის არა მე არ ვიცი მე ვარ პროკურატურა არის ისინი ხო მაგრამ მათ ესე იგი თუ ადამიანები იტყვებიან რომელია მართალი მე მიმაჩნია ჩემი აზრი ასეთი რომ ადამიანი რომელიც იტყვება ბუდმივად ან მიტყვება ერთხელ ასე როგორც იტყვება მეორედ ისდობა მოსაზრება რა არის ამ ჩანაწერებზე ამ კონკრეტულზე მათ შორის პროკურატურამ რომელიც გააუცელა საერთოდ სიმართლე თუ გიდათ მიმაჩნია რომ ჩანაწერების ტელევიზორში გაშვება ზოგადად იყო დიდი სისულელე საერთოდ ბევრი ჩანაწერების ტელევიზორში გაშვება თელიან პერიოდის განმავლობაში იყო სისულელე იმიტომ რომ ამან შეუქმნა ხალხს განცდა რომ ყველას უსმენ სულისი ასევე არის ის სატელეფონო ჩანაწერები რომელიც ქვეყნდებოდა თქვენი მართლობის მე მიმაჩნია რომ არასწორი იყო რაღაცეები რაც შეიძლება ახლა როდესაც თქვა უშუალო საფრთხეა რუსების შემოჭრას რაღაც შეიძლება ეს ვიღაც გაეშვა თქვა მაგალითად როცა ლაპარაკია რომ ახლა რუსეთის სპეცნაზი ჩავა მაგრამ ზოგადად რუტინულად ამის გაკეთება ის ხო დიდი შეცდომა იმიტომ რომ საზოგადოებას უნდა ქონდეს გაცილობის დაცულობის განცდა სწორედ ამიტომ შევიტანე კანონი ახლა პირადი ხშობს გვიანა ვიდრე არასდროს პირადი ცხოვრების ხელშეუხების შესახებ და ეს კანონი დიდი ჩხუბით წინასწარ ახლა საბოლოო ვერსიაზე კიდე მიდის დებატები მაგრამ პირველი წინასწარი ვერსია პარლამენტში იყო არ გვინდა და ის რაც კეთდებოდა ბატონ მიხეილ თქვენ არასდროს არ დაინტერესებულ ხართ რისთვის კეთდებოდა ვინ აკეთებდა ამას აი მეგის კარდავა რომელიც არის საერთოდ არ ვიცი ვინ არის მეგის კარდავა მარტი მაღალჩინოსანი იყო ჩვენ ხონდა რამდენიმე ათეული ათასი ადამიანი ვინც ამბობს საერთოდ არ ვიცი ვინ არის მეგის კარდავა მაგრამ როდესაც პროკურატურა გამოდის და იძახეს ფაქტია რომ თელი ამ წლების განმავლობაში თელი ეს პერიოდი იძახიან ესეთ რა მაგალითად რომ ჩვენ გვაქვს ფაქტები როცა ადამიანის თავზე ხდებოდა ეს ადამიანის ფლობდნენ კისრამდე უშვებოდნენ ამას იყო გამოვქრა იმიტომ არ შეიძლება ესეთი რამეს თქვა ჩვენ გვაქვს ფაქტები ორგანოებით ვაჭრობის თურმე სანდრა იყო ამას ჩარეული გამოაქვეყნეთ ეს ვის ჭრიდა სანდრა რა ორგანოებს მაინტერესებს იმიტომ რომ ასეთ რაღაცებს ყოველდღე უკვე ეხლა ხო მართლა ხო უკვე თავი მგონია აბსურდის თეატრში ყოველდღე იძახიან გამოდიან და იძახიან ახალ ჭორს პრაქტიკულად არც ერთხელ არ გამოუქვეყნებიათ ამ ჭორის დამასაბუთებელ მას არ არის ესე იგი ჩემ ხდება შთაბეჭდილება ტყუილი გახდა ინსტრუმენტი კომუნიკაციის იმიტომ რომ არ შეიძლება ასავალ-დასავალი სტატიების ენით ლაპარაკობდეს საქართველოს პროკურორი ეს არის საქართველოს პროკურორი და მიუხედავად ვინ იქნება ეს ადამიანი უნდა ცემდეს პატივს ამ დასახელებას არ შეიძლება რომელიმე თანამდებობის პირი
აი ესე ხაერში რაღაც შინაგან საქმეების რაფალიანცის საქმე. რაფალიანცის საქმე. ხო თქვენს და ძალიან ბევრმა დაიჯერა იმ 54%-იან რამდენი პროცენტი იყო იმას ვინც დაიჯერა რომ ჩვენ მოვკალით 9 თვის ბავშვი. ეხა ხო აღმოჩნდა რომ სრული სიცრუე. ეხა ხო აღმოჩნდა რომ სიმართლეს მალავე. მოდი შეხედე ამ ასეთი არა მე კიდე უკვე აღარა მაქვს იმედი ამათ პირობებში. იმიტომ რომ ამათ ამ საქმის გახსნა არაფერში არ აინტერესებს. იმიტომ რომ ყველამ ძალიან კარგი მათ უკვე გახსნეს მათ საქმემ გამოგვიტანეს ვერდიქტი იქიდან რომ სააკაშვილო მოკლა 9 თვის ბავშვი არ იყო ესე ასეთი სიცრუით მოსული ხალხი რომ მე აგძელებდეს სიცრუის ლაპარაკს რა არის გასაკვირი. რატო არ ხდება 9 თვის ბავშვის მკვლელობაში დაგვადანაშაულეს. და როდესაც 9 თვის ბავშვი და ეხლა იგივე ხალხი რო იძახის დღეს რომ ორგანოებს აჭრდა სანდრა პატიმრებს. იგივე ხალხი რო იძახის რომ ფლავდნენ და ამას უშვებოდნენ. რა იმით უნდა დავიჯერო ლოგიკით მე შემილია ზუსტად ვიცი თავს არ გვარი რო აღწეთ ქარდავა რასაკეთებ იმას თავს არ დავდებ მაგრამ სანდრა რო პატიმრებს იმას არ აჭრიდა ორგანოებს. ამაზე ალბათ ინფორმაცია გამოჩნდა. ბატონ მიხეილ, მოდ გადავიდეთ. არა, ბატონ, ერთი და იგივე ხალხი ლაპარაკობს. იმასაც, რაფალიანსაც, იმასაც, ერთი და იგივე ხალხი ამბობდა, რომ არჩევნების წინამდე ჩანაწერები იყო მონტაჟი და იგივე ხალხი ამბობს, რომ ეს იყო სიმართლე. ეხლა მოდით გავარკვიოთ ალბათ. ის არის ვიღაცა შეიძლება განსხვავებულ მოსაზრებებს ამბობს, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ ეს ჩანაწერები არსებობს და ეს არის უხეში დარღვევა ადამიანის უფლებების. სად არსებობს? უხეში არა, უხეში ის რაც აუდიო ჩანაწერები. კი, აუდიო ჩანაწერები როგორ და ვინ აწარმოა? კიდევ ერთხელ მომრებ. ეს არის დასადგენი და ყველა არის დასასჯელი. თუ ეს იყო უკანონო, მაგრამ მოდით მივიღოთ ის კანონი, რომელიც მე შემოვიტანეთ, რომ ამის შანსიც აღარ დავტოვოთ. მოდით ხო, თქვით რომ ყველაფერი არასწორად იყო, რაც მაგას უმეტეს არ ვეთანხმებ, მაგრამ ეხლა მივიღოთ ეს კანონი. ეხლა ხო აღარ აპირებთ თქვენ ამის კეთებას რა. მოდით მივიღოთ ჩემი არ შემოთავაზებული კანონი. რატო უარყოფთ ეს ხელახებით? კარგი, გასაგებია, გადავიდეთ სხვა თემებზე. ერთ საკითხს მინდა შევეხო ბიზნესზე რახან საუბრობთ. თუ გაქვთ სურვილი ამას უპასუხოთ თუ არა არ უპასუხოთ. ირაკლი ოქრუაშვილთან მქონდა ერთი კვირის წინ ინტერვიუ და საუბარი იყო იქ ბიზნესებზე და ასე შემდეგ. მან თქვა რომ 59% ბილაინის არის თქვენი სხვადასხვა მექანიზმები. აი კიდე ერთი ნამდვილი სიმართლის თქმელი საქართველოში. ამაზე მე ბაკაც სიმართლისგან არაფერულად პროგრესს კარგით. თუმცა უახლოეს თანამებრძოლები იყავით. ჩვენ რევოლუცია გააკეთა დიდმა კოალიცია. დიდმა კოალიცია. და აქ იყო ის ხალხი, ვინც დღეს თავრობაშია პარლამენტში. ეხლა მე არასოდეს ხალხს ხელს არ ვკრავ, თუ ყველას უნდა მიცეს შანსი. მაგრამ ჩვენი თავრად ძალა იყო ის, რომ როდესაც ადამიანი ცუდ გზას ადგებოდა, როგორც წესი დროზე აღმოჩენთ ხოლმე ამას, როგორც წესი ზოგჯერ ვერ აღმოაჩინა. ამ ადამიანებს ვიშორებთ, იმიტომ რომ ჩვენ კლანურ პრინციპს კი არ ვეფუძნებთ. ჩვენ ვეფუძნებთ პრინციპს, რომ ჩვენ ვარ გაერთიანებული იდეებით. რომ როცა იდეებით ხარ გაერთიანებული, არა აქვს მნიშვნელობა ბიძაშვილს, მამიდაშვილს, ახლობელს, ვინ მოუნათლა და ასე. არა აქვს მნიშვნელობა. დღეს გვეუბნებიან, რომ ეს არის პრინციპი დაკმაყოფილებული. მე ვენდობ, იმიტომ რომ ჩემი ნაციონალური ბილაინთან არაფერი არ გაკავშირებს. არანაირ ბიზნესთან არაფერი არ მაკავშირებს და უბრალოდ ძალიან უნიჭო არ ბიზნესში ჯერ ერთ. მინდა პირდაპირ თქვა. საერთოდ იცოდეთ, რომ ვინც არის ნიჭიერი ბიზნესში, როგორც წესი არის ცუდი მმართველი ქვეყნის. და პირიქით. ეს ივანიშვილზეა. არა, მე ხო როგორც ესია, პირიქით ესე არის უნივერსალურად ასია. ამიტომ ძალიან მარტივია რა. მე არა ბიზნესის კეთება რომ დავჩებოდი ჩემთან ნიუ-იორკში თავის დროზე. ეხლა ვიქნებოდი იურიდიული მსხვილესი იურიდიული ფირმის პარტნიორი. აგერ ჩემი დიპლომის ხოჭოს ეგერ კიდია ჩემი მაგისტრის კედელზე და შემელო ყოფილიყავ პრაქტიკოსი. მექნებოდა ბევრი ფული, მაგრამ ეს მე არ მიტაცებდა ფული. არ არის ჩემი გატაცების სფერო. საერთოდ იმიტომ რომ ფული არ განიჭებს 1%-საც იმესაც, რაც შეიძლება იმას, რომ სხვა ადამიანების სიცოცხლე შეეცვალოს. საქართველოში მე უყურებ, რომ თუ შენ გაქვს ერთი ბიზნესი და ერთი სასტუმრო, აი ვიღაცებს აქვს შერატონის სასტუმრო, ბათუმში ვიღაც ტაქსით მოთხრა ჩემ მეგობარს, რომ იმიტომ აწერია, რომ სააკაშვილის ამიტომ ძალიან მარტივია. ან შენ გაქვს ერთი სასტუმრო და მაშინ სხვა ვერაფერი ვერ აშენდება, ან შენ გიხარია, რომ ძალიან ბევრი აშენდა, როგორც ბათუმში აშენდა და თვლი რომ შენი გულის ნაწილია ყველაფერი. ან შენ გაქვს ერთი რესტორანი და სხვა ვერაფერი არ აშენდება, ან შენ უყურებ 500, ან შენ გაქვს ერთი ქარხანა, რომელიც სხვა ვერაფერი არ აშენდება, ან გაქვს 500 ქარხანა. ესე გადავიდეთ სხვა თემებზე. ან გაქვს ერთი სატელეფონო კომპანია, გახსოვთ? მარტი. ხონდა შევარდაც. და რა ამბავი იყო ჯეოსელზე და საერთოდ მინჯი არ ჩაუჯდა წილში მაშინ. ჯეოსელი ვერ შემოვიდა. ესე იგი, როგორ იყო, რამხელა ბრძოლა იყო ხოლმე მაშინ ჯეოსელს და მარტის შორის. როგორც კი შენ პრეზიდენტ თუ აქ ბილაი სხვა სატელეფონო კომპანიებს როგორ გაახარებს? მაშინ თელი მთავრობა, მომისია, თელი მთავრობა რატო არ იყო მაშინ ბილაინზე?
მე მაგალითად 5 თუ 6 სხვადასხვა ტელეფონი მქონდა ამ პერიოდში. არ ვიცი, ეს რა თქვა, თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა და თქვენმა უახლოესმა. მოდი შევთანხმდეთ, მაკაძე ყველას აზრი აქვს, მაგრამ ამას ხო ხვებით ლაპარაკობ. და უბრალოდ როცა ამას ლაპარაკობ, მე ხო ყველას დაუფიქრეთ, რომ ან შენ ფულს იპარავ და მაშინ არაფერი არ ხდება, მაშინ არ შენდება ეს ყველაფერი. ან შენ არ იპარავ და გიხარია, რომ აი ეს ყველაფერი, აი ეს შენობა, რაც თავარია, ახალი საავადმყოფოები, სადაზღვევო პოლისები, გაზრდილი პენსია, ეს ყველაფერი ხდება. გასაგებია, გადავიდეთ სხვა საკითხებზე, ბატონო მიხეილ. სომხური ენის რეგიონული სტატუსის საკითხი წამოიჭრა ბოლო დღეებში და მე არ ვიცი იცით თუ არა თქვენ ზაქარიაშვილის განცხადება, მან თქვა რომ ეს საკითხი თავის დროზე ცოტა სხვანაირად უნდა გაკეთებულიყო მაშინ როდესაც თქვენ იყავით იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე პარლამენტში და ეს საკითხი გადიოდა ევროპაში. რა სიტყვით რეგიონულ სტატუსთან დაკავშირებით წამოჭრილ აი ამ საკითხს? ეს არის იმავე ოპერიდან რომ ყველაფერი რაც ხდება ცუდი თუ ცუდი ეს არის ყველაფერი წინა მთავრობის დამსახურება. თან წინათ ეხა უკვე წინის წინა 99 წელს ეხა მე ვიყავი იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე დამეთანხმეთ რომ ხა ჩემ თავში შეიძლება დიდი წარმოდგენის იყო 99 წელს იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე საქართველოში ნამდვილად იმდენად დიდი წარმოდგენის არა რომ პოლიტიკას აღალიბდა. თუმცა არაფერი იქ ისეთი არ ეწერა რაც რამე დღეს შეიძლება გამოიწვიოს პრობლემა. პრობლემაც ხა ბოლო ჩვენ როცა მოვედით ჯავახეთში ვერ შედიოდა ვერც ერთი ქართული საპოლიციო თუ საჯარისო შენერა. თქვენ გახსოვთ ერთხელ თევზაძის შეცვლასა და შესვლა გამოაპანღურეს იქიდან საქართველოს თავდაცვის გამოაპანღურეს უბრალოდ მახსოვს ეს კარგად. და იყო რუსული სამხედრო ბაზა. ჩვენ ძალიან დიდი გარჩევა გვქონდა პუტინთან ამ რუსულ სამხედრო ბაზაზე და როგორც იქნა, დიდი საერთაშორისო ზეწოლით მე კარგად მახსოვს როგორი ხდება პროცესი, ეს ბაზა გავიყვანეთ. სწორედ, მაგრამ დარჩა დიდი გრუს აგენტურა. გრუს ქსელი იყო იქ ძალიან ძლიერი რუსეთის სამხედრო დაზვერვას. ჩვენ სადაც 2000 თავიდან ადვილი არ იყო შესაძლოა და 2006-7-ში უკვე დავიწყეთ ფეხის კარგად მოკიდება. დავიწყეთ იმიტომ რომ რუსეთის ბაზის პროცესი დაიწყო გამოყვანის. გაჩნდა იქ ადგილობრივი მოკავშირეები გაჩნდნენ საქართველოს ახალი მთავრობის დაინახა ამ ხალხმა რომ გახსნილი ვართ ჩვენ და მათ ზემოდან ქვემოთ არ ვესაუბრებით და დაინახა რომ ჩვენი მოტივები არის მათ ხალხის ხარისხი და ხალხის დახმარება. იმიტომ რომ ადრე როგორ იყო ხოლმე ჯავახეთიც ჩავარდნაძის დროს. ჩავარებული ყავდათ ვიღაც 1-2-3 ადგილობრივ კაცს. აი ინდურ ფილმებში რომ უსამართლო ხალხი გინახავთ, გახსოვთ რომ საშილენი ტიპები რო იყო. თან სუეთით ეგ ხალხი რო თამაშობდა ხოლმე. თქვენ ბავშვობაში ხეთქოთ ჩემ ბავშვობაში ესე იყო რა. ჩვენთან სოფელში ჩამოვიყვანდნენ ცრუკვეთში ამ ინდურ ფილმებს და გადიოდა ხოლმე 3 საათი. თან ეს ფირი ისეთი იყო, ერთი პროექტორი იდგა და ამიტომ სანამ ცვლიდან წარმოვიდგინეთ, ისე ხო 3 საათიანი იყო და ისე გრძელდებოდა 5 საათი. გამოცვლასაც დრო უნდა იმიტომ რომ სანამ ახალს დააკერებდა. ასე რომ აი ესეთი სიტუაცია იყო. ამ ხსეთ ხალხს, უსამართლო ხალხს ებარა ჯავახეთი და საერთოდ არ აინტერესებდა მთავრობას იქ რა მოხდება. ჩვენ დავიწყეთ ხალხთან მუშაობა და არა უბრალოდ ამ ადგილობრივ ყოჩებთან. ამიტომ და ბევრი პროექტი შევქმნით, მათ შორის ეს არის ჰესების ბევრი პროექტი, რომელიც იქ დაიწყო, რომელიც დაასახმა ათასობით ადამიანი, რომელიც დიდი ნაწილი ახლა სამწუხაროდ გაჩერებულია და ეს არის დიდი პრობლემა. და ეს არის პირველი პრობლემა, რომელიც კილიგზის პროექტი, რომელიც კიდევ გააჩერეს, მაგრამ ეხლაც თავისთავად თუ აფხაზეთის კილიგზის გახსნას ლაპარაკობთ, სუფთა ეკონომიკურადაც შევხედოთ, უკვე უქმნი პრობლემას ამ კილიგზას. ეკონომიურადაც უქმნი პრობლემას, რომც ადმინისტრაციულად რო ჩაკეთო. და ენის საკითხი. ენის საკითხი მე ძალიან მაღელობდი. პირველად ჯავახეთში რო ჩავედი, აბსოლუტურად არავინ არ ლაპარაკობდა ქართულად და ამან დამშოკა. ჩვენ ათასობით ქართულ სტუდენტს, იდეალისტს, ძალიან კარგ ახალგაზრდას. მიუთხარით რომ თქვენ გაქვთ და ძირითადად ღარიბ ოჯახები და თქვენ გაქვთ მაგისტრატურის ფულის გადახდის შანსი, არა გაქვთ უბრალოდ ჩვენ გაძლევთ ამ შანსს. მოდით, ასწავლეთ და ჩვენ ფულს გადაგიხდით სწავლეთ და თან იქ მოგცემთ ღიურებს ყოველთვის ხელფას. ათასობით იდეალისტი თვალებათი მოწავს. საერთოდ შეიცვალა სიტუაცია. ახალგაზრდობაში უკვე დღეს ნინოწმინდაში ახალ ქალაქში ამ მოვაპირებს ხოლმე ამ დღეებში წასვლას იქ და ნახვას მე-7 მე-8 მე-9 მე-10 კლასები უფრო უმცროს კლასებში ხო ლაპარაკობენ ქართულად. შეიძლება როგორ იყო უფრო თაობა ლაპარაკობდა მე მოხდა ეს 10 წლეულები როცა ყველაფერი ჩავარდები ქართული სახელმწიფო ქართულის ყველაფერი წამოვიდა იქ და რატო გვინდა? იმიტომ კი არა რომ სომხურის განდევნა გვინდა ეს თვითმიზანი. არა, გვინდა რომ ამ ხალხისთვის წარმატების ენა იყოს ქართული, რომ იმისაც რომ ისინი საქართველოში იყოს წარმატებული, ეს მიიღოთ. ამიტომ ჩვენ ენაზე ეხა ჩახალიანის გამოშვება არ შეიძლებოდა
და ამაზე ხმამაღლა ჩვენ არ ვლაპარაკობ. მე არ მინდოდა ამ თემაზე ხმამაღლა ლაპარაკი რა. თელი ეს წლები ვინმე რა პრობლემას წარმოადგენს ბატონ მიხეილ დღეს ჩახალიანი რეგიონი, რომელშიც ჩახალიანი რომელსაც შეიჭრა ქართულ დაარბია ქართული უნივერსიტეტი, ქართული ეპარქია. წაიკითხეთ მისი გამონათქვამები და წიგნები აქვს დაწერილი, როგორც გაირკვა ამ კაცს. რო შეხედავ ისე არ ეთყობა დიდი ინტელექტუალის გამომეტყველება არ აქვს, მაგრამ წიგნები აქვს ამ თემაზე შექმნილი და ნაშრომები. ეხლა ეს კაცის, ამ კაცის შეუცდომლად რიტორიკა არის ქართული სახელმწიფოებრივი კონსოლიდაციის. მაგრამ გამოსავალი რა იყო, რომ სიცოცხლე ეს ადამიანი იზოლირებულად ციხეში უნდა ყოფილიყო და რო გამოვიდოდა ოდესმე რა იქნებოდა? 6 წელიწადში გამოდოდა, 6 წელიწადში ჯავახეთში იქნებოდა. ევროპის ერთ-ერთი უმთავრესი სარკინიგზო კვანძი. 6 წელიწადში ჯავახეთში იქნებოდა 10 ახალი ხესი თუ რამდენი შენდებოდა დაახლოებით. 6 წელიწადში ჯავახეთში ცხოვრების დონე იქნებოდა 2.5-ჯერ 3-ჯერ მეტი, ვიდრე არის დღეს. 6 წელიწადში ჯავახეთის მოსახლეობის აბსოლუტურ უმეტესობა თავისუფლად ილაპარაკებდა ქართულად. არ შეიძლება და 6 წელი ეს კაცი ყოფილიყო ციხეში, ამ ყველაფერი დაცლობდა ქართულ სახელმწიფოს. რა არის გაუგებარი? რას უხსნით გაუგებარს? ამაზე ხო წინასწარ არ ყვიროდი, წღრარად უთხარით, ჩუმად უთხარით, ბოკერია სამჯერ ელაპარაკა, მათ შორის პრემიერ-მინისტრი ელაპარაკა. ამის შესახებ. არ არის რაღაცები, არ ძიმბა რომ თავის დროზე დაეჭირა. პრემიერი იყო საქმის კურსში ამ კონკრეტულ ადამიანთან ბოკერიას რა თქმა უნდა და უფრო მეტიც თავის დროზე არ ძიმბა 92 წელს. რო ყოფილიყო დაჭერილი და 7-8 წელი კიდე რო ყოფილიყო დაჭერილი. მაგრამ მას ამნისტია შეეხო ბატონ მიხეილ ჩახალიანს. რატო მე ამნისტია მე მგონი საიდ შეგონიეთ წერილი გამოგვიდა რომ საიდ რაც უნდა ამნისტიას როცა წერდნენ უკვე ნათელი იყო რომ შეეხებოდა და პირველივე სიაში ყავდათ პოლიტპატიმრებს. ამიტომ როცა ლაპარაკობ ჩახალიანს, როცა ლაპარაკობ ტოროსის და პარლამენტში რა უნდა ამ კაცს? რომელი ესე იგი შენ თუ პარლამენტში მიყავს და გუში ვნახე პარლამენტში არის. ესე იგი პოლიტიკურ ერთეულს ქმნი ხო? ნამდვილი კრიმინალი თუ შენ იძახე რომ ჩაოლებრივი კრიმინალია, მაშინ პარლამენტში რატომ მიყავს? რატომ ხო თქვენს რომ რა ეხა სააკაშვილი ერთი ამბავი იჯდა გავუშ პარლამენტში რატომ მიიყვანეთ? ეს საკითხია, არ შეიძლება არ გოღებინოთ, რომ ესე იწყებოდა ყველა თავის დროზე რო არ გაეშვათ ეს ტორეს კულუმბეკოვი და ეს მეორე ვინც იყო დაჭერილი ალან ჩოჩიევი. სხვა სიტუაცია იქნებოდა ცხინვალში. ამიტომ დაჭერა რა თქმა უნდა, დაჭერა არ არის გადაწყვეტა, გადაწყვეტა არის ქართველი ენის მასწავლებლები, ჰესების შენებლობა, რეგიონულ ენაზე მითხარით თქვენი პოზიცია როგორც პრეზიდენტის. მე მიმაჩნია რომ საქართველოში ენა მთავარი არის ქართული. მიმაჩნია რომ ყველანაირი ჩვენისთანა მრავალეთნიკური და რეგიონალური დაყოფის ქვეყნისთვის ზედმეტი თამაში ამ თემებში. მე ამ თემებზე რეგიონალ მე მუშაობდი ნორვეგიის ადამიანის უფლებათა ინსტიტუტში. და ძალიან კარგი კაცი არის აზბორნაიტო დირექტორი, მე ძალიან მიყვარს და ამ კაცმა ვერ ორჯერ იყო ჩამოსული რომ დავერწმუნებიე ბოლო წლებში რომ მოგვეხდინა რატიფიკაცია. ორივეჯერ თავი შევიკავეთ. და მიმაჩნია რომ ეს თემა არ არის სათამაშო თემა საქართველოს მომზადება უნდა. აი ყველაფერი რასაც ჩამოთვალე. რასაც მომზადდა არ არის ესეთ იმპერატიულ პირობას ჩვენ არც ევროკავშირი არ გვიტარებს. ნუ აი თუ გააკეთოთ კარგია. არასო ეს სხვა ის ხო ანუ პრობლემა რეალურად ამ მიმართულებით რეგიონულ ენასთან იქნება სერიოზული დღეს თუ ქართული სახელმწიფო მოისუსტა და თუ ჩვენ ეს არის გზა იქითკენ გახსოვს როგორ იყო თავის დროს აფხაზეთში ჩერბოდი უნივერსიტეტი გავახსენებ ხოლმე ეს პრობლემა გქონდა არაფერი პრობლემა სხვა რა გქონდა მოდი ეს გავაკეთოთ მოდი ეხა ქართველები ცოტა გავწვიოთ მოდი შინაგან საქმე და მინისტრის პოსტი მოგვეთ ეხა დღეს როცა ვლაპარაკობთ ადგილობრივ თვითმმართველობაზე ახალციხეში რატო ავაშენეთ რაბათი ну ავაშენეთ ეს ცენტრი ტურისტული რატო შევცდეთ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ იქ ყველა რაიონში რაღაცა იყოს რომ ახალქალაქს ვაძლევთ წარმოუდგენლად დიდ განვითარებას მაგრამ ახალციხე არ უნდა იქცეს ახალქალაქის დანამატი ახალციხე უნდა იყოს თვითონ ძალიან მაგარი ეხა ყველაფერი მოკვდა და დაიკეტა ეს პოლიტიკის ნაწილი იყო და მარტო იმ პოლიტიკის კი არა აი იქ ზუსტად იგივე პროპერიდან გახსოვთ რა სიტყვოდა რომ ბიზნესმენებს აიძულეს რომ მაღაზიები გაიხსნათ რაბათში კარგით რა აი იქ ფაქტები ბატონო პროკურატურა წავიკითხე რომ ამ მიმართულებით არ ვიცი რა ფაქტები ყავ მითხარით ფაქტები როდესაც მიწის ნაკვეთებს რომელიც ღირდა იაფი სინამდვილეში კოლოსალურ თანხებად ყიდულობდა. ხო, მაგრამ ბუდიშ ვიქნა, სად მიდიოდა ეს ფული? გასაგებია მაგრამ. არა, სად მე არა, რატომ ყიდულობდნენ მიწა? მერაბიშვილი ჯიბეში მიდიოდა. ძალიან ძვირად. ძალიან კარგი თუ ძვირად ყიდულობდნენ, იმიტომ რომ ფული მოხმარდა რაბატის ამ შენებას და იმას რომ ახალციხე აღარ ყოფილიყო ჩამორჩენილი პროვინცია და იქ არ დაპატრონებოდა უცხოური ინტერესები. ძალიან მარტივ მაგარ რაღაცას ვაკეთებთ. მაგრამ ესა ურჩევ ამ ხალხთანობას ეს არ შეგვიძლია ვილაპარაკოთ რაღაც ზეწოლაზე ბატონ მიხეილ როდესაც იაფი ღირს მიწა და მაშინ ბევრად მეტ ფულს იხდიან. თუ რაც აუქციონებზე თუ მიწის ფასი ადიოდა ზემოთ ეს არის მხოლოდ კარგი სახელმწიფოს შედიოდა ეს ფული სახელმწიფოს და ამ სახელმწიფო ამ ფულით აშენებდა ამ ცენტრს ასაქმებდა ხალხს უქმნიდა საშუალებით ბიზნესებს მიყავდა ეგზები მიყავდა წყალსადენი ეს ეხება ეს აბა სახელმწიფო არ იქნება არ იქნება ეს მეგონია ესეთ ხა ჯოდოსო ჯოხი ავიქნია და ეს პროკურატურა მუშაობს ამ საკითხზე არ ვიცი გეზრდებით პროკურატურა ეხა ისედაც სამარცხვინო თემა რომ ვანო მერაბიშვილის ჯიბზე ამტკიცებო რაბადი იყო საშინელება
მინდა ვთქვა რომ მე ძალიან დიდი პატივია იქ ჩემთვის რომ მეც პატარა მონაწილე მიყო ძირითადად ვანოსიდია იყო მაგრამ პოლიტიკური ნიშანი ამ იცის ჯავახეთი არის ცალკე რეგიონი სამხე ჯავახეთი აქ არის ახალქალაქი ნინოწმინდა ახალციხე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ახალქალაქის განვითარებასთან ერთად განვითარდეს ახალციხე ამ ყველაფერზე ალბათ ლექციები უნდა მეკითხა ტელევიზორში თელი ეს წლები მაგრამ არის ფაქის თემები რაზეც ხმამაღლა დღესაც კი დღეს რო გქონდეს ჩვენ უშიშროების საბჭოს შეკრებები რისკენაც მოუწოდე პრემიერ-მინისტრის ბოლოს შეხვედრას წყნარად შვიდად დახურულ კარს მიიღო ამას ყველას მოუყვებოდი და საჯაროდ ამის გამოტანა არ მოგვიხდება მეორე საკითხსაც მინდა შევეხო ეს ეხება აზერბაიჯანის ჩვენ ეთნიკურად აზერბაიჯანელ მოქალაქეებს და თქვენ როდესაც ჩამოხვედით ბაქოდან გააკეთეთ განცხადება აზერბაიჯანის შესახებ, რომ შეიძლება რაღაცები იგეგმებოდეს ბევრმა შეაფასა, რომ ეს თქვენი განცხადება იყო არასწორი და საერთოდ არ იყო საჭირო ასეთ განცხადებების გაკეთება. რას ემსახურებოდა თქვენი ეს განცხადება? ეს განცხადება იყო სიმართლე და ეს სიმართლე შემდეგ დაადასტურა არაერთხელ ბევრმა აზერბაიჯანელმა. და აქ საუბარი სხვა რაღაცაზეა. აქ ეს თემები რა თქმა უნდა ილჰამ ალიევთან ახლა იქ ბევრი სხვა რაღაც ხოდა განხილული არ ყოფილა, მაგრამ მე ხო უყურებ საერთო სურათს და საერთო სურათი არის შემდეგი. მოლდოვაში შევიდა დიდი რუსული ფული და მოლდოვის მთავრობა შექმნა კრიზისი და გადადგა. საქართველოში ოქტომბერში ბევრი ფაქტორი იყო შიდა, მაგრამ ფაქტია რომ 2 მილიარდი რუსული ფული შემოვიდა, 2 მილიარდი დოლარი რუსული ფული შემოვიდა იმ არჩევნებზე და ამას არავინ არ უარყოფს, მე მგონი მათ შორის არის პრემიერ-მინისტრი. და აზერბაიჯანში ხდება ის, რომ აზერბაიჯანის გარშემო და აზერბაიჯანი არის ძალიან დიდი დასაყრდენი საერთოდ თანამედროვე სოფლიოს დღეს არის ცივილიზაციის წინაზღვარია, იმიტომ რომ იქიდან შუა აზიიდან შუა აზიაში სერიოზული პრობლემია ტალიბების შემოტევის თვალსაზრისით. ეს არის ქვეყანა, რომელიც ყარა დგას ნატოსთან მეგობრობის პოზიციაზე, დასავლეთთან მეგობრობის პოზიციაზე, ძალიან სწრაფად ვითარდება და თავისთავად მაგალითია, რას ნიშნავს დამოუკიდებელი ძლიერი ქვეყანა. ეხა იქ ვიღაცა აკრიტიკებს შიდა პოლიტიკას, ეს სხვა თემებია. მაგრამ ეს სახელმწიფო ძალიან დადებითი ფაქტორია აზერბაიჯანი და ილჰამ ალიევი. ძალიან დადებითი ფაქტორი არის. რისკები სად არის ჩვენს სახელმწიფოსთან მიმართებაში თქვენ რაც განცხადება? აზერბაიჯანი თუ დაეცა, ჩვენთვის არის კატასტროფა ღმერთმა არ ქნას. აზერბაიჯანი ჩვენს გაში ჩვენ ვიხდით სამჯერ ნაკლებ ფასს და მართლა ხო არ დაიჯერა ვინმეს რომ ჯიბეში მიდიოდა ვიღაცის სამჯერ ნაკლებ ფასს ვიდე უმეტესი ევროპული ქვეყნები ის რომ როცა ჩვენ გაგვეთიშეს გაზი და დენი აზერბაიჯანმა თავის მოსახლეობის ნახევარი გათიშა და მოგცა 2005-ში დენი ის რომ ამდენ საინვესტიციო პროექტში მონაწილეობს აზერბაიჯანი ის რომ თუნდაც ამ რკინიგზას აჩერებს რომელიც არის ჩვენთვის ფანჯარა ევროპაში ამ ქვეყნის დესტაბილიზაცია საქართველოს იქნებოდა კატასტროფა. ამიტომ და ეს ჩვენურად იცის ჩვენმა დამყრობელმა. სანამ აზერბაიჯანი მაგრად დგას და სანამ პირდაპირ თქვა ილჰამ ალიევი მაგრამ დგას საქართველოს აქვს ზელვადიანი განვითარების და დამოუკიდებლობის პერსპექტივები. ამის არ დანახოთ ამასთან თამაში და მათი შანტაჟის ცდილობა რაღაცა არის გამორიცხული, იმიტომ ამ ხალხმა იმდენჯერ დაგვიმტკიცა რომ მეგობრობა უნდა და დაგვიმტკიცა ყველაზე რთულ სიტუაციებში. ამიტომ უნდა ვიყოთ, ამიტომ რკინიგზის გახსნა მაგალითად აფხაზეთში. ეს არის ისეთი დარტყმა საქართველოს ინტერესებს პირველ რიგში, მაგრამ მეორე რიგში აზერბაიჯანის ინტერესებს. ეს ამაზე ლაპარაკიც კი არ შეიძლება, ის კი არა რომ უკვე გეგმების დაწყობაზე ლაპარაკობ. იმიტომ კი საქართველოს ინტერესებს წინავდა, იმიტომ რომ ამ რკინიგზით 2008-ში ტანკები შემოგვიყვანეს, გუშინ მოხდა ეს. და მეორე პირდაპირ ურტყავს პირდაპირ აზერბაიჯანს ალყაში აქცევს. ჩვენ გვინდა სომხეთთანაც ძალიან კარგი ურთიერთობები. მე მიდივარ ახლა მაგალითად სომხეთის პრეზიდენტის ინაგურაციაზე. სომხეთთან გვინდა რომ ამიტომ გავხსენეთ ლარსი. ამიტომ ფოთის სპორტს ვაფრთხილებ. ამიტომ ლაზიკაზე მუშაობ. გასაგებია, მოდით დასასრულისკენ მიდის ჩვენი საუბარი და ეს არ ყოფილა სომხეთისთვის გაკეთებული პროექტი, მაგრამ ყოფილა პროექტები იმისთვის, რომ ეს უბრალოდ რომ თელ რეგიონს ქონდა გახსნილი. ზოგს იქიდან წაიღებდა თავის პროდუქცია, ზოგს აქედან ეს იყო ამოწმება. დასასრულისკენ მიდის ჩვენი საუბარი და მინდა კიდე რამდენიმე საკითხი შევეხო, სულ ორ საკითხს უფრო სწორად. თქვენი დაცვის სამსახურის საკითხს მინდა შევეხო. თქვენ შეგიძლიათ გითხრათ დღეს რა ხდება ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ძალიან გამწვავდა სიტუაცია ერთი პერიოდი და თქვენ დადიოდით თქვენი ლურჯი ელექტრომობილით. ახლა ბოლოს ვნახეთ ტელევიზორში თქვენი რეგიონში იყავით, მაგრამ არ იყავით ამ მანქანით და რა ხდება დაცვასთან ლურჯი ელექტრომობილი ქუთაისამდე არ წახცევს, მაგრამ მაგას თავი დავალებოთ. მე ვთქვი რომ ხა ძალიან ადვილია პოპულიზმი ამ თემას და თქვა რომ სააკაშვილის დაცვა ამდენი ხანი დარჩა ამდენი მილიონი. და ხალხის პირველი რეაქცია უხსაგზიზღარია. ეს მილიონები ხალხზე დაეხარჯა. სახელმწიფო აპარატის ფუნქციონირება ყველა ქვეყანაში ხდება ფული. მათ შორის პრეზიდენტის ინსტიტუტის შენახვა.
ფული ჯდება. მე თავიდან გახსოვთ რომ ეკონომ კლასით ვაპირებდი ფრერას და თვითონ გადაადგილებას მეტროში ხშირად დავდიოდი ეხაც ხანდახან ჩავდივარ ხოლმე მაგრამ არის ეს არის დაკავშირებული ბევრ უხერხულობასთან. რა უხერხულობაა ეს რომ იქ სადაც რომ ჩაფრინდები იქ უნდა დახვდეს ესკორტი, საპატიო ყარაული, გარშემო ხალხი დაყვება. მოკლედ ეკონომ კლასი არ გამოვიდა. ფაქტია. ძალიან მინდოდა გამოსულიყო ეს ხოდა, მაგრამ ნუ ეს იყო რაც იყო. ხა მეც ხოდა პირველი ის იუსტის საბისოშო ვიყავ, წინა მინის ხალხთან ნაყიდი მერსედესი და ის მერსედესი დავაყიდეთ გარაჟში და ამას გავყიდეთ. არავინ არ იყიდა. შემდეგ მინისტრი დაჯდა იმ მერსედესი. ასე რომ არის რაღაცა ხარჯები, რასაც სახელმწიფო პარლამენტი მოითხოვს. მაგრამ როცა ესე დადგა საკითხი, მე უბრალოდ უთხრევ, ჩემს ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. წაიყვანეთ, მე მართლა უფრო თავისუფლად ვწევ თავს, არის ვერ წარმოვიდგენთ რამხელა თავისუფლება, როცა შენ თვითონ გადაადგილებ. მაგრამ ახლა რა ხდება? ეხა ხდება, რომ ეხა პრეზიდენტის დაცვის სამსახური, კითხეთ უკვე არსებულ თავრობას. თქვენ არიცით, იქ მე პრემიერმა მითხრა, რომ იყო დავა ზუსტად ამ კვოტაზე 300 რაღაც ადამიანზე და თქვენი თხოვდით 900 ადამიანს. ეს არის გათვლილი არაინფორმირებულ ხალხზე. ეს არის საუბარი საჯარო სამსახური, ეს არის გაწოლოს სამსახური, ის ხალხი ვინც არის, იცავს სხვადასხვა ობიექტი, ეს 900 კაცი მე მიცავ, როცა გინახე 900 კაცი არა, ან 300 კაცი, ან 100 კაცი. რამდენი გიცავთ, არიცით? ეხლა დაყვება რამდენიმე მანქანა, რომელიც მომაგრებულია მთავრობის მიერ. ჩვენამდე ეს მთავრობა მანქანები რო დაყვება, არ მინდა, ამაგან დამასწინეთ ყვარელში. ვიყავით ჩემს სახლში. იქ როცა სანამ მე ვაკონტროლებდი ამ სამსახურს, მეუბნებოდი რომ თქვენ გაიწიეთ ეხლა რა ხალხს ნუაშინებთ, აქეთ-იქით ბუჩქებში გადადით, მოშორდით და ეხლა გამოვიდი აივაზე რა ვხარ, გამოვიდი აივაზე გასეს მანქანები არ იძვრიან, მაგრამ მე აღარ მემორჩილებია. დღეს დაცვასთან რაიმე უნდობლობა გაქვთ თქვენ? ეს კიდევ ის ხალხი ვინც მე თქვენსა და დაცვას შორის რა ხდება? ეს ხალხი ვინც მე დამყვება, ეს არის ძალიან კარგი ბიჭები. რომელიც მართლა ჩემთან ერთად სიცოცხლეს რისკავდნენ 2008-ში და სხვა სიტუაციებში შეიძლება რომელიც მართლა ოჯახის წევრები არიან. ეს არის რამდენიმე ეს ბიჭი რომელიც ჩემთან ერთად არის. დანარჩენი გარეთ ვინც დაყვება ეს ესკორტები ვიღაცები გზებს კეტავენ. მე ვუთხარ პრემიერ-მინისტრს, თქო შეწყვეტოთ გზების გადაყვება. მე არ მინდა ეს არ მინდა. ბევრი ფაქტორის გამო არც ადრე არ მინდოდა შოთა ალბათ უფრო მეტი სპეციფიკობა უნდა გამომეჩინა. ეს ბიჭები ეხლა დღეს არიან ჰაერში გამოკიდებული. იმიტომ რომ ახალი სამსახური არ არის შექმნილი, ძველ სამსახურში შეიძლება ფორმალურად, მაგრამ ხელფასს საიდან იღებენ, ეგეც არ ვიცი სუსტად. იქ იყო კიდევ ერთი საკითხი თქვენი თანაგუნდელები, ნუ დაცვის უფროსად დაინიშნა ბიზინა ივანიშვილის დაცვის ყოფილი უფროსი. საუბარი იყო იმაზე, თქვენი თანაგუნდელები ამბობდნენ, თითქოს თქვენი მენიუთიც კი იყო დაინტერესება იყო ნამდვილად ასეთი ფაქტები. შეიძლება და ვიღაც, მაგრამ ეხლა კიდევ ერთხელ ეს იმდა წვრილმანით, ეს იმდა აი პატარა წვრილმანი რაღაცეებია რომ რაც კიდევ ერთხელ თუ ამ თემებს აქცევთ თავარ თემებად ადვილი აქცევა და ვიღაც ხალხი ბევრი პრეზიდენტის უსაფრთხოება არა მე თქვენ გეტყვით რაზე იქნება ლაპარაკი აი პრეზიდენტს ხონდა ამდენ რეზიდენცია ხო და არა მხოლოდ პერსონიფიცირებულად როგორც ინსტიტუტის აღარ ავდივარ მესტიაში კი ბატონო იმიტომ კი რომ იმს მე რეზიდენციაში სულ ერთხელ ვარ ნამყოფი რეზიდენციაც არ იყო სხვა ჯერ ჩემი ინიციატივა იყო სასტუმროდ გაგვეყიდა მე იმიტომ რომ მინდოდა ამესტიას ახალი სასტუმრო გქონდა ავაშენეთ ახალი რაღაც სახელმწიფო და ერთხელ ვიყავი სულ ცხოვრობთ სასტუმროში მაგრამ რაღაც მიზეზების გამო აბზარბთაში არ ყოფილა მესტიაში 200 უბრალოდ რამდენი იყო თუ 20000 იყო თუ რაღაც ჩარშან კლება ტურიზმის ეხლა არის ჩამოწელს იყო თუ 500 თუ 700 კაცი ამ სეზონზე იმიტომ კი არა რომ მე ესეთი მაგარი ვარ ეს ყველაფერი ხდება მოძრაობა ეს ხალხს ასაკეთებს ეს აკეთებს საქმეს ხო ამიტომ დღეს უნდა ვილაპარაკოთ იმაზე რა არის გასაკეთებელი რა არის გასაკეთებელი და არა იმაზე პრეზიდენტის კიდევ ის ზუსტად იმავე ოპერიდან არის რასაც ვგეუბნებით ხო ყველა პრობლემა იმიტომ პრეზიდენტი ბევრს ჭამდა ბოლო არ მინდა იმიტომ მე ყველა იმავე ოპერიდან არის რომ პრეზიდენტი ბევრს ჭამდა პრეზიდენტი ის რა ქვია არ მოხდოთ თქვენდელ გაიხსენეთ რეებში შადიოდნენ ჩვენ ავაშენეთ ახალი ქართული სახელმწიფო ჩვენ 2008 წელს გადავარჩინეთ ქვეყანა წარმოუდგენელ საფრთხეს სახელმწიფოებრივ გადავარჩინეთ ვერ გადავარჩინე იმ დროებით რამდენიმე სოფელი რამდენიმე ათეული სოფელი მათ შორის მას სახელმწიფო გადავარჩინეთ ქართული ჩვენ ბევრი რაღაცა სწორად გავაკეთეთ რაღაცები არასწორად გავაკეთეთ გაკეთეთ თქვენ უკეთესად მხოლოდ გამიხარდება მოდით ამ შეკითხვას ჩვენ არა ვარ ტრები არა პიროვნულად რა დამოკიდებულება მე მაინტერესებს ეს პიროვნული დამოკიდებულებებიც თქვენსა და პრემიერს შორის მე მინდა ამაზე კითხოთ რა ურთიერთობა იყო მანამდე ვიდრე ის შემოვიდოდა პოლიტიკაში თქვენსა და მას შორის პიროვნულად თქვენ იყავით მეგობრები რა ურთიერთობა გქონდათ და რა შეიცვალა
მას მერე რაც ის პოლიტიკაში შემოვიდა. მე ერთ-ერთი მე რატო გეკითხებით ამას, ერთ-ერთ უცხოურ გამოცემაში იყო მისი ინტერვიუ და მან თქვა, რომ სააკაშვილი დღეში 50-ჯერ მეუბნებოდა და ბოლოს ვეუბნებოდი მიშან ნუღა მირეკაო პრემიერმა მის ასეთი ინტერვიუ. რა ურთიერთობა ჰქონდათ ახლანდელ პრემიერ-მინისტრთან? თუ შემჩნეული გაქვთ ჩვენ ვართ ძალიან განსხვავებული ადამიანები, ამიტომ მე განსხვავებული ადამიანებთან შემიძლია ურთიერთობა, ეს პრობლემა არ არის, მაგრამ სხვა წარმომავლობის, სხვა წარმოქმნის მის ეს არის ადამიანი, ვისაც ფული არის ყველაფერი, ხო? ჩემს ფული საერთოდ არ არის არაფერი. მართლა თუ დამიჯერებთ ეგრე, არ მაინტერესებს. მე მაინტერესებს, ნუ მასაც მე და ამ ფული ძალიან ბევრ ადამიანს ეხმარებოდა. მე კი და მე მას ვაღიარებ და ძალიან კარგი და მე მიმაჩნია რომ მასაც უყვარს თავისებურად საქართველოს სამშობლო. მისი წარმოდგენაც ეს ერთი რაღაცაა, მეც ასე მე მგონი ყველა ხვდება რომ ძალიან მიყვარს ჩემი ქვეყანა, ჩემთვის პირველ რიგში ჩემი ქვეყნის სიყვარული არის თითოეული ადამიანის სიყვარული და ამის გარდა ეს არის ძალიან დიდი სიყვარული სახელმწიფო ინსტიტუტების, სახელმწიფოების, სამართლის უზენაესობის, თამაშის წესების, რაღაცა გამართული სტრუქტურის. ის რაც ხდება, არ ვნიშნობა მე არანაირ პირადი კონფლიქტი მასთან არასდროს არ ვქონია არც ერთ თემაზე. საერთოდ რამდენ ხშირად იყო თქვენი შეხვედრები? რაზე? თუ არ ვჩნდები, სულ სამჯერა ვარ შეხვედრილი. და ის როგორც ესე არავის არ ხვდებოდა, ამიტომ სამიც ბევრი იყო. მართლა ხშირად თუ რეკავდით ხოლმე? ალბათ 10-ჯერ, 15-ჯერ, 20-ჯერ, არ ვიცი, ამ წლების განმავლობაში. მან შეწყვიტა ჩემთან ყველანაირ საუბრები ბადრი პატარკაშვილის სიკვდილის შემდეგ. ბადრი პატარკაშვილი იყო მისთვის თავარი პრობლემა, სანამ ის ცოცხალი იყო. იყო რაღაც ესეთი ოლიგარქიული შეჯიბრი მათ შორის, რაღაცა ესეთი და ამიტომ ხშირად საუბრობდა სწორედ პატარკაშვილი, როცა სამწუხაროდ გარდაიცვალა, მან დაახლოებით იმ პერიოდის შემდეგ ჩვენ მასთან ურთიერთობა ივანიშვილთან ურთიერთობა აღარ გქონია. მისთვის როგორც ჩანს, ჩვენთან ურთიერთობა იყო გარკვეული რაღაცა თემა ამ პატარკაჩვილთან მისი დიდი ქიშპობისა, მაგრამ ჩვენთან მას ეს ქიშპობა არ გქონია. მე გამიხარდა მე ერთი-ორჯერ თხოვე რომ ბათუმის უნივერსიტეტზე მოეცა ფული, იმიტომ რომ ეს უნივერსიტეტის პროექტი ჩემთვის არის მნიშვნელოვანი პროექტი ტექნოლოგიური უნივერსიტეტის. ასე რომ ფაქტია რომ რაღაც არა მე ვფიქრობ მას ჰქონდა თავისი მოსაზრებები რა უნდა იყოს ქვეყნის გამო და ასე არის, მაგრამ თავი რაც უნდა ეხლა გვესმოდეს. დღეს არის კონკრეტული საკითხი. კონკრეტული საკითხები არის შემდეგი, რომ დღეს ხალხი ელის წარმოუდგენელ სარგებელს. დღეს ხალხი ელის იმას, რომ ჯანდაც უნდა იყოს უფასო და სამწუხაროდ აქ არის ტყუილი ნათქვამი, იმიტომ რომ ჩვენც კი გაგვიჭირდებოდა შენარჩუნება ასეთი სისტემით და ექიმების თვითონ ნაწილმა ვიყავდა იქ როგორ არის ექიმი რომელსაც 5000 ლარი ქონდა მაინც მათი ნაწილი მისდიროდა შავ შემოსავალს. დღეს როცა პრაქტიკულად საბჭოთა სისტემაში ვაბრუნებთ სამწუხაროდ შიში საფრთხე არის რომ ესე ფულის აღება დაიწყება საავადმყოფოებში, ეს ერთი. მეორე ჩვენ გვაქვს პრობლემა, ამიტომ ძალიან მეშინია რა მოხდება საავადმყოფოებში. ეს არის მთავარი თემა ეხლა ჩემთვის. სხვაჩოს როცა ადრე კორუფციაზე ვატარებდი გამოკითხებს, ამბობდა 1-2% ამბობდა რომ 1-2% ამბობდა რომ იყო კორუფცია და როგორც ეს რო ინტერესებს რა არის ექიმებზე იყო ლაპარაკი, ექიმები ჯიბეში დებდნენ ფულს. ეხლა ისევ არის საფრთხე ამის დაბრუნება. 150 საავადმყოფო დიდი საფრთხე. მე არ მინდა რომ მთავრობამ ეს შეცდომა დაუშვოს. მეორე მე არ მინდა მთავრობამ დაუშვოს შეცდომას ოფისმეურობაში. ჩვენ დავტოვეთ 2 მილიარდი თუ მეტი ფული და ეხლა თქვათ რაღაც ნაწილი მიდის, დავტოვეთ ბევრი ტრაქტორი და სხვა ტექნიკა და ამით ხდება ეხლა დახრა, მაგრამ რეალურად რა მოხდა? ბევრგან დაიგვიალა ამ დახრა. და ბევრგან ვისაც თვითონ უნდა ჯიბიდან გადახდა, გაიძუ 100-120 ლარი ღირდა, ეხლა 140-150 ლარი ღირს. იმათაც გაუწევდა. თქვენ ფიქრობთ რომ სოციალური დაპირებები რაც იყო გაცემული, ვერ შესრულდება და ეს შეიძლება გახდეს? არა, მე არ მინდა რომ ის თუ ივანიშვილი თქვა დაკარგავს ხმებს, ბატონო. ეს ნიშნავს თქვენი აზრით იმას, რომ ავტომატურად ეს ხმები წამოანაცვლა. მე პირველ რიგში არ მინდა რომ საქართველოში მუდმივი საქართველოს ხალხს ქონდეს იმედგაცრუება. მე ძალიან მინდა რომ ჩემი ხალხის იმედები გამართლდეს. ყველაზე მეტად მიყვარს ჩემი ხალხი. ამიტომ მინდა რომ მათი კარგი მოლოდინები გამართლდეს. მე არ მინდა ხა მოლოდინები გამართლდეს იმის შესახებ რომ დაანგრევენ სიტყვაზე ხიდებს და უკვე ანგრევენ ან თეატრებს ან იუსტიციის სახელმწიფოს. ეს არ მინდა გამართლდეს, მაგრამ ის რომ ხალხს ქონდეს მეტი სოციალური დახმარება, ის რომ ხალხს სოფლის მეურნეობაში საწარმოები შეიქმნას გადამომუშავება. ეს ყველაფერი მე მინდა. და მინდა იმისათვის რომ ჩვენ ხალხს ქონდეს ხვალ და ზეგ არ იყოს ღირსება შელახულია სიგარებით, იმიტომ რომ ჩვენ დროს სიგარები შემცირდა 2.5-ჯერ, მაგრამ სიგარები კიდე ძალიან დიდია. მე ვიცნობ ძალიან ბევრ ოჯახს, კონკრეტულად სანდრას ყავს რამდენიმე ასეული მუდმივი ოჯახი, რომელსაც ეხმარება სხვადასხვა თავის საფონდმოქმედო ფონდი, რომელიც პატარ-პატარა ისეთ რა თქმა უნდა მასშტაბები არის, მაგრამ რაც არის და ვიცნობ ამ ოჯახებს და ვიცი. ამიტომ
მე მინდა რომ ამ ხალხს ვიღაცამ ხელი გაუმართოს და მე მინდა რომ რაც ჩვენ ვერ გავაკეთეთ ეს გაკეთდეს თუ კი ვერ გავაკეთე ბევრ რამე ვერ გავაკეთე მაგრამ ეს არის ერთი საკითხი მეორე არ მინდა რომ ჩვენი ინსტიტუტები დაინგრეს მე არ მინდა რომ დამკვიდრდეს ნეპოტიზმი ესე იგი ნათესავების და ახლობლების დასაქმებად არა ნიჭიერი ახალგაზრდების ეს იქნება კატასტროფა მე არ მინდა რომ დაბრუნდეს კორუფცია და ნეპოტიზმი აუცილებლად გამოიწვევს კორუფციას, იმიტომ რომ ეს ერთმანეთთან კავშირშია, იმიტომ რომ შენ ძმაკაცმა როცა ნიშნავ, ერთ კავშირშია ერთმანეთთან. მე არ მინდა რომ ეს დაბრუნდეს. მე არ მინდა მათ შორის დაბრუნდეს როგორც გითხარით ექიმოს სფეროში კორუფცია. მე არ მინდა რომ ტყუილებით ცხოვრება დავდგენთ, ყოველდღე ახალი დაპირებები, რომელსაც ვერ შეასრულებს თავრობითი. მაგალითად ლაპარაკობთ 2 მილიონი ეფორი, 2 მილიარდი შედაუწევ, ქონდა უკვე ეს მილიარდები, ხო? ჯერ გითხარი, ამას რაზე ხარჯავ, ხო? ეხა იმის ვიღაცა შემოვა რაღაც 2 მილიარდი ფულზადა და ვიღაცა უფასოდ გაჭვეს, ეს არ მოხდება. იდეოლოგიური დავა. ჩემ და ივანიშვილის შორის არის თავარი იდეოლოგიური დავა და აქ მიდივარ. თავარი იდეოლოგიური დავა. მე მიმაჩნია რომ და ეს დავა მიდის, ეს არ არის ახალი დავა პოლიტიკაში, არ არის ახალი დავა არ ჩვენ რეგიონალურ პოლიტიკაში, არ არის ახალი დავა საქართველოს ისტორიაში. ილია ჭავჭავაძეზე ამბობდნენ რომ ილია ჭავჭავაძე გლეხებს ჩაგრავდა, ილია ჭავჭავაძე საბანკო კრედიტებს და პროცენტებს თხოვდა და ბოლშევიკებმა თქვეს საბანკო კრედიტები არ უნდა გაისტუმროთ. აი მაჩაბელთან ხოდა კონფლიქტი რა, მაჩაბელი და ხოდა ჩემი ძმაკაცი არა ხარ, ძმაკაცი ხარ რა საბანკო. მე ვთქვა, ძმაკაცობა ერთია და ბანკის კრედიტი თუ აიღე პასუხისგებლობა უნდა გქონდეს და გაისტუმრო. ამიტომ ილიას აუჯანყდა გლეხები, ილია იყო სისხლისმელი, ილიას პარტია მიიღო 7 თუ 8% დუმის არჩევნებში. და სოციალ-დემოკრატები რასეულებენ? არ ინერვიულობთ, ყველაფერი უფასოდ გექნება. მოვალთ გაჭმოთ, შეგიძლიათ დივანზე წევხართ, მეორე მხარეს გადატრიალდეთ. დაივიწყეთ ეს სისხლისმელი ბანკის კრედიტი არ გაისტუმროთ. აი, ხოდა ეს არის ძველი დავა. მე მიმაჩნია, ჩვენი ხალხი არ უნდა მე შეიძლება არა, მე ვლაპარაკობ არსზე, ციტირება ვისის გინდა შეიძლება. მე ვლაპარაკობ არსზე. არსი არის შემდეგში რომ მე არ მჯერა რომ უფასოდ ვინმე გაჭმევს. მე არ მჯერა რომ კეთილი ბიძები არსებობენ, რომელიც თავის ჯიბით ჩვენ ქვეყანას და ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს შეინახავენ. ჩვენ უნდა ამიტომ ჩვენ გვჭირდება განვითარების პროექტები. მე ეს 2 მილიარდი, 3 მილიარდი ზეთკი არ ვაჯექე რომ ეს იდებოდა კონკრეტულად რომ წყალტუბოს კომპლექსი განვითარებულიყო. იდებოდა კონკრეტულად სოფლის მეურნეობის პროდუქციის გასაგები. იდებოდა კონკრეტულად ლაზი კავშირებულიყო, რომელიც არ უცევა და შენდა. მათ შორის და კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. ამიტომ ჩვენ ამბობთ მე და მე ჩვენ და მე შორის არ არის პირველ მე ნამდვილად პირველად არავინ არ მაგიზიას მით უმეტეს ივანიშვილი საუბარი სხვა რაღაცაზე. გასაგები ბატონო. ჩვენ ფუნდამენტურად სხვადასხვანაირად ვხედავთ რა არის საზოგადოებაში მე მიმაჩნია რომ აქტიური საზოგადოება უნდა იყოს. საზოგადოება პირგაღებული ხელგაწვილი კი არა, რომელიც რაღაცნაირად ჩაუდო და თავზე ხელი გადაუსვა და სახურავს გადაგიხურავ, მაცივარი ხია გქონდეს რომ პროდუქტები შეგიდო, ჩაგიდო ხოლმე. არა. საზოგადოება რომელიც ეუბნება მე მოგცემ საშუალებას რომ ღირსეულად იშრომო დასახდე რომ ჩვენ შეგვიძლია ინსტიტუტის საერთაშორისო ნაცსაობით ახლობლები კი არ იქნება კონკურსით გახდა გასაგები თითქმის 2 საათია თითქმის საუბრობთ ბოლო შეკითხვა მაქვს და ეს გარკვეულწილად შეჯამებაც იქნება ჩვენი საუბრის აი თქვენც მითხარით რომ აი რატომ საუბრობთ ამდენს წარსულზე მაგრამ ფაქტია არსებობს შეკითხვები და ჩვენ ამაზე უნდა გვესაუბრა და კიდევ ალბათ დიდხანს იქნება ამაზე საუბარი ხომ არ ფიქრობთ ზუსტად რომ აი ეს თქვენი წარსული პოლიტიკური კარიერა თქვენი გუნდის სწორედ ეს შეუშლის ხელს რომ თქვენ გაგიჩნდეთ პერსპექტივა ისევ მოbrunების ხელისუფლებაში რისი იმედიც თქვენ გაქვთ ხო ჩვენ ყველა მთავრობას აქვს თავისი ქმედების მატა და მე ვფიქრობ რომ ადრე თუ გვიან და ყოველთვის ვამბობთ სხვა ჩავსვამდი 2005-ში, 7-ში, 8-ში, 10-ში ეს პოლიტიკის კანონი დემოკრატიულ ქვეყანაში ყველა მთავრობას აუცილებლად გადაერჩა ამას ვამბობთ ჩვენ მთავრობას და ამას ვამბობ ამ მთავრობასაც ეხა ეს არის ერთი მაგრამ გადაულახავ ხელი შეცდელ ფაქტორებს ბატონო მიხეილ თქვენ მეუბნებოდით მუდმივად შეკითხვას მისვამთო გირგვლიანზე 7 ნოემბერზე აჩვენეთ სწორედ ეს შეკითხვები მუდმივად იქნება თქვენთვის იქნება და 700 ადამიანი კვდება ყოველ წელიწადს მაგალითად სამხრეთ აფრიკის დემოკრატიულ ქვეყანაში რესპუბლიკაში რომ იცვლება სოფლის დემოკრატიას პოლიციის ქმედების 700 ადამიანი წელიწადში ნელსონ მანდელის ლულას დროს 1000 ადამიანი კვდება ჯერ არავის არ უთქვას რომ ნელსონ მანდელა კაცი ჭამია და ადამიანის სულებს და ნობელის პრემიის ლაურეატი და თემ სოფლიოს მისაბაძ მაგალითად პოლიციის პრობლემები არსებობს ყველგან სადაც არის სახელმწიფო იქ არის პოლიცია უნდა დაისაჯოს ეს პრობლემები სისტემა უნდა მუშაობდეს და ყველგან არსებობს ციხეში პენსილვანიის შტატში ციხეში რაც მოხდა ეგეთი რაღაცა საქართველოში არ დაისაჯოს საქართველოში კატასტროფა მოხდა პირადად ჩემთვის ხო ძიმე რაღაცა მაგრამ ეს არ ყოფილა მთავრობის სისტემის ნაწილი. ჩვენი სისტემა იყო. და თქვენ უწოდეთ ამას სისტემური მარცხი. როცა სისტემური მარცხიობა, როცა ლაპარაკობდნენ სისტემა უნდა დაინგრეს. ჩვენი სისტემა იყო არა ცოცხლები. ჩვენი სისტემა იყო არა თუნდაც გავარდილი პოლიციის ტყვია. ჩვენი სისტემა იყო
ახალი იუსტიციის სახლები, სადაც ყველა შეუძლია გუშინ ჩემი მეგობარი მიყოფდა. თუმცა ესეც იყო ბატონ მიხეილ. ჩვენი სისტემა იყო კორუფციისგან თავისუფალი საქართველოს. მე ვაკეში რო ვიყიდე, კენ ჩემი ლოზუნგი იყო საქართველოს კორუფციისგან მივახციეთ ამას. ჩვენი სისტემა იყო დეცენტრალიზაცია, ქუთაისის პარლამენტში გადატანა, ლაზიკის აშენება, ბათუმის ესე განვითარება, ახალი ქალაქები შექმნა, კახეთში ესეთი განვითარება. 80-70% გავაკეთეთ. ჩვენი სისტემა იყო საქართველოს დამკვიდრება ევროპის და მსოფლიოს რუკაზე. მაგრამ ესეც ხომ იყო ბატონ მიხეილ. რაც ამას აშენებ, ყველაფერი როცა მოქმედ ბევრს. რა თქმა უნდა, მოდის ბევრი ხარვეს. მაგრამ კიდევ ერთხელ მეორე. ან დღეს მე ვისურვებდი, რომ იყოს თავრობა, რომელიც ამას ყველაფერს რაც პოზიტიური არ დაკარგავს, განავითარებს და იმ შეცდომებს ან რაღაც გადაცემებს არ დაუშვებს, რაც ასევე ხდებოდა მე. მაგრამ მერწმუნეთ. არ არსებობს რომ გადაცდოები და შეცდომები არ ხდებოდეს თუ სახელმწიფო აპარატი მოქმედებს. არ არსებობს ეგეთი რამაც. თავარია უნდა შეეძლოს ამ სახელმწიფოს რეაგირება. მაგრამ დღეს როგორც არასდროს საკითხი და შემდეგ ხალხი ელოდება მოქმედებას. გუშინ ამ დღეებში ჩვენ ამ მთავრობას გაუხსენეთ ხელები რომ იმოქმედოს ხალხის საკეთილდღეოდ. ჩვენ გაუხსენეთ ხელები რომ უბრალოდ თვითონ თავისი წარმოდგენით იყო დაჯამული თორე აქამდე ვირასურში და პირველ ოქტომბერს აბა რა ვქენი. მაგრამ მათ წარმოსახვეშიც არგუმენტები აღარ რჩება რომ უნდა იმოქმედონ. მე არ მინდა რომ ისინი ჩაფლოდონ. მე მინდა რომ კარგ წასაც პირდებიან და კიდევ ერთხელ ამაში არ შედის ინსტიტუტების გრევა, ნეპოტიზმი, ნაციონალების დახმარების დანიშნვა და ქუთაისთან პარლამენტის წამოღება, მაგრამ კარგ წასაც პირდებიან პენსიები, მიწის დახმნა, სამედიცინო მართლა ნამდვილი დაზღვევა და არა ისეთი ყალბი როგორც შემოვიდა. ეს ყველაფერი შეასრულონ. მე ვისურვებდი რომ ის ბევრი ტყუილი რომელიც მათ თქვეს, კი არ მიაწვენ ბოლომდე პირველ ჩვენებას. მინიმუმ აღარც ილაპარაკონ ამაზე, იმიტომ რომ პოლიტიკაში ვიღაცები ამოხოლყოს ეს არ არის ჩემი ცხოვრების სტილი, იმიტომ რომ სუდად ხარ, როცა რაღაცა არასწორადაც გამოგდის ნათქვამი და მაგრამ რა იქნება მომავალში? გარწმუნებთ. ის რაც მოხდა წინა წლებში, ეხა кайხით გამოიხეთ, ბევრი ქართველი აღიარებს ამას, მაგრამ აღიარებს მთელი ჩვენ გარშემო რეგიონი. პუტინს რატო იყო ესე გაბრაზებული ჩვენზე? ჩვენ პირველად შევქმნით ის რაც კავკასიაში წარმოდგენილი იყო თანამედროვე ქართული საქმე. მოდი შევინარჩუნოთ ეს და დანარჩენი მოდი საუბრობთ შეიქმნა საქართველოს მაგრამ ქართველმა ხალხმა იყო გადაწყვეტილება ახალი თაობა და კიდე კარგი რომ შეიქმნა რომელიც აღარ იცის კორუფცია რა არის გაიშნიკი რა იყო ის რა და ამიტომ მეტი უნდა და ეს თაობა ვინ შექმნა თუ იცით ყველამ ერთად შევქმნით მე ძალიან ვამაყობ ამ თაობას ვერავინ ვეღარ დააბრუნებს ვერავის მონობაში ამ თაობას ვერავინ ვერ აქცევს თუნდაც ხელგაწვდ მათხოვრად რომ მარტო პირში ჩამიდე და ის რა ქვია მაცივარი გამივსე ეს თაობა ყოველთვის იქნება თავის ქვეყნის ბატონ პატრონი და არავინ მე ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის მადლობა